გზაჯვარედინი გახმოვანებულია აჯარანი.კომის მიერ. ყოველ დღე უკეთ და უკეთ არის. ძლიერდება. მადლობა ღმერთს. გუშინ ექიმმა თქვა, რომ არასდროს უნახავს ასეთი გაბედული პაციენტი. კინანას მიულოცა. სულ ულოცულობდი. კიდევ უფრო უკეთესად იქნება. შეტყობინება გამოგიგზავნე. კარგი. მოვიდა? ეხლა მოვიდა. გადაიღე ძმაო, გადაიღე. მიესალმე. თავდაჯერებულად აბიჯებს არა? ხო, მალე სტამბოლში გამოიქცევა. შენც დაბრუნდი. ძალიან მომენატრა. Vallahi özledim ya. მეც მომენატრე. შენი თმის სუნს გრძნობ. Bir de bu son olsun. მოდი ეს ბოლო ჯერ იყოს, კარგი? ასე შორს აღარ გაიმგზავრო. აცი მაღაზიაშიც ერთად მივლით. უნდა წავიდე. Kim? ვინ არის? დილო მშვიდობის. მადლობა. Allah yandı. რაც ცხელია. ვინ იყო? ადმინისტრატორი. ზედა სართულზე პრობლემაა. მითხრა რომ პრობლემა იყო და ამ სართულსაც შეეხება. Bayağı მაგრამ თქვენი ხმა ძალიან მხიარულად ჟღერდა. ისეთი ბედნიერები იყავით, სტამბოლმაც კი გაიგო თქვენი სიცილე. Apartmanda terasta სახლის წინ ტერასაზე წვეულება იყო და მეც დამპატიჟა. მკითხა შეიძლება თუ არა მისვლა. E ne güzel რა კარგია. აიღე გიტარა და წადი. მაგას ვეუბნებოდი რომ გიტარა თან არ მაქვს. Öyle mi canım? მართლა? საღამომტყოფოდან ძალიან დაღლილი მოვდივარ ხოლმე, უთხარი სადმე დასაწოლი თუ გაქვთ, მაშინ მოვალ თქო. Niye götürdün გასაგებია. ამიტომ იცინოდით ესე? ხო. Sen niye atarlandın ya? შენ რა რატომ ხარ Yo, უკმაყოფილო? atarlanmadım canım, ne var? არ ვარ. რა Git მოხდა? bence. ჩემი აზრით არაფერი. Bakmasın ნახოთ. o zaman. ნახოთ. Kıskançlık falan. ხომ არ ეჭვიანობ? Yo yani არა. Eğer თუ რა თქმა უნდა არ აპირებ ვინმეს ამოყვანას, როგორც წინაარდედეგებზე. Düşünmüyorsan yok tabii ki. Bir dakika, bir dakika. ერთი წუთი, ერთი წუთი. მაშინ შენ არ ყოფილხარ ჩემს ცხოვრებაში. ახლა კი დღეებს ვითვლი, რომ შენთან მოვიდე. Ben de duvara çentik მე კიდევ çiziyorum. კედელზე დღეებს ვინიშნავ როგორც პატიმარი. Hadi kahvaltı. კარგი, მიდი, თორემ საჭმელი გაგიცივდება. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. ბოდიში, ვერ გავიგე როგორ მოხვედი. სააბაზანოში ჩამეძინა. Sorun değil. არაფერია. Bu arada ადმინისტრატორი იყო მოსული. მოხდა რამე? Neyse sen giyin üstünü. არაფერი, ჩაიცვი და მერე ვილაპარაკოთ. Günaydın canım. დილა მშვიდობის ძვირფასო. დილა მშვიდობის. Ne ilacı o? ეს რა წამალია? ვიტამინების მიღება მავიწყდება ხოლმე, ამიტომ შეხსენება დავაყენე. Alarm yaptım. Enteresan. საინტერესოა. მიხარია რომ თავის მოვლა დაიწყე. Ali Bey mi verdi bunu? ბატონმა ალიმ გამოგიწერა? Çok iyi. არა, მაგრამ მითხრა რომ სასარგებლოა. ბოლო დროს თავს ვუვლი. რა ხდება? Bilmem belki. იქნებ შენს დასაანახად ვაკეთებ, რომ თავის მოვლა შენც დაიწყო. კაი, რა დაიგო? ხომ არ გაწყენინე? მიდი, მიდი, სავსე მოამზადე. მადაც გქონია. ახლა იმ კაბების გაყიდვას დაიწყებ, რომელშიც ვეღარ ჩაეტევი. აი ახლა არ მომწონს შენი დამოკიდებულება. რა ვქნა, მადა მომემატა. კარგი, კარგი. მე არაფერი მithქვემს. რა გავაკეთო? აი ეს აიღე. ახლა უკვე შეიძლება დილა მშვიდობისა მითხრა. დილა მშვიდობის. შენი ძმა როგორ არის? İyi. კარგად. თერაპიის მერე ძალიან იყლება. Sonra da uyuyor. ეგრევე იძინებს. მთელი ღამე ფეხზე ვარ. საერთოდ არ გეძინა? Na, iyi işte biraz. ცოტა. ცოტა დასვენება გჭირდება. Yok çıkmam lazım. უნდა წავიდე. რაღაც უნდა წავუღო. თხოვა. ომლეტი მოამზადე? კი, შენც მოგიმზადე. მადლობა. Afiyet olsun. გემრიელად მიერთვე. ძალიან მადის აღმძვრელად გამაიყურება. შეგერგოს. Ha bu arada სხვათა შორის, Frau Müller ფრაუ მილერი იყო მოსული. Yukarıdaki odanın შეუძლია კიდევ ერთი კვირით გაგვიგრძელოს ზედა სართულის ქირა. ვუთხარი რომ გვაწყობს. მაპატიე თუ შეიძლება. წესით მე უნდა მომეხედა თქვენთვის და გამოვიდა რომ თქვენ დამეხმარეთ. ლეასი ძალიან მერიდება. Dediğim gibi sıkıntı yok. როგორც თქვი, არაა პრობლემა. მთავარია შენ შეყვარებულთან უთანხმოება არ ქონდეს. არ მინდა პრობლემები შეგიქმნა. Başını derde sokmak istemem. Yok canım ne და ეგ რა შუაშია? mecburiyet. იძულებით მოგვიწია ესე. მართლა არ დავრჩებოდი აქ იძულებული რომ არ ვიყო. Çok teşekkürler. დიდი მადლობა. არაფრის. Keyfine bak. დაისვენე. Bak sakın iş heyecanına kapılıp არავითარ შემთხვევაში ერთმანეთს არ ეჩხუბოთ სამსახურის გამო, კარგი? ისედაც სანერვიულო თემაა მეგობართან ერთად მუშაობა. თუ ფულის მიღება გინდა, სამუშაოს შესრულებაც უნდა მოასწროთ. სტრესი გექნებათ, ისედაც სულ ჩხუბობთ ხოლმე. თუ ამ საქმეში ჩაერევით, საერთოდ გაიფუჭებთ ურთიერთობას. ამდენ შრომას წყალში ნუ ჩაყრით. კარგი, ჩემო პეპელო. ყველაფერს ვაკონტროლებ. ნუ ნერვიულობ. სამსახური ერთია, მეგობრობა მეორე. Uzay arıyor. უზაი გირეკავს. Efendim Uzay. გისმენ უზაი ძმაო, 8 წუთში შენთან ვიქნები. უზაი, Ya Uzaycığım. მეც ვღელავ. Ya şimdi bak. Bak ben de მოდი ერთმანეთს ნუ ვანერვიულებთ. Birbirimizi sık boğaz etmeyelim tamam mı კარგი, canım? ნახვამდის. Bay bay. Ya al işte ben de აი ზუსტად ამაზე ვლაპარაკობდი. რა იქნება თუ დანებდები? წარმოიდგინე რომ უკვე დიდები ხართ. ეს ხომ შენი ოცნებაა, რომლის განხორციელებაც გინდოდა და მოგიწევს რომ უზაი შეეგულო. Artık. Ya kelebeğim sen ჩემო პეპელა, როდესაც ოცნება ახსენე, ისე ავღელვდი. დაჯერება მიჭირს. Basılmasına ასე ახლოს ვარ საკუთარი კომიქსების გამოშვებასთან. Unutma. არ დაგავიწყდეს, ან გააკეთებ, ან არა. მეტი შესაძლებლობა აღარ გექნება. Sen პეპელა, იცი, ვარსკვლავური ომებიდან მოიყვანე ფრაზა. მასტერ იოდას სიტყვები თქვი. რა თქმა უნდა და მე მახსოვდა. 1000ჯერ მაყურებინე. Kazanmış olmasın? Ya ასეთი მხარდაჭერით მარტო კომიქსებს კი არ გამოვუშვებ. საკუთარ სახელზე გადმოვიფორმებ მთელს გამომცემლობას. Üstüme yaptırırım. O kadar diyeyim ben sana yani. Harika ძალიან მაგარი იქნება. მერთ, წამოდი. მოვდივარ. მერთ, ნახატები დაგრჩა. Ver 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 sağ ol. მომეცი, მომეცი, მადლობა. წამოდი შვილო, რომელი საათია უკვე? მოვდივარ მამა. დროულად მიდი, თორემ დააგვიანებთ. რითი მიდიხარ? Nasıl იქნებ წაგიყვანო. Bırakayım mı geçerken? რა კარგი იქნებოდა. Ya yok. არა, ასე არ მინდა. Allah Allah. Velisiyle ჩემით წავალ. İstemem ben öyle. Ben kendim giderim. Nasıl geldiğine რა იყო იმას ხომ არ შეხედავს რითი მიხვედი? Ya Allah Allah. არა, არ მინდა, ჩემით წავალ, მადლობა მამა. Giderim. Teşekkürler babacığım. Sen bilirsin. შენ უკეთ იცი. Aman ne olacak? ვინ არის ეს ალჯაი? ნუ თუ ასეთი მნიშვნელოვანია. Ya Erdil ბატონმა იდრელმა გაგზავნა მასთან ამ გამომცემლობის უფროსია. ალჯაი კის იმედი. Ama ეს ადამიანი გაგიждდა მერტის ნახატებზე და უზაისთან თუ არ იჩხუბებს, ყველაფერი გამოვუვათ. Onlar da uzayla çocukluk edip de didişmezlerse bu sefer başaracaklar. Ama hayatım კარგი yeter ha. ძვირფასო გეყოფა. Çocuk, çocuk, ბავშვს çocuk. მეძახი და Vallahi მართლა kusacağım მწყინს. ya. Siz ikiniz de ilk defa mı? პირველად ხვდები იმ ადამიანს? კი, აქამდე არ მინახავს. ა ბაქ. მაშინ ძალიან კარგად უნდა წარმოაჩინო თავი. თანე თანე მისთვის გარკვევით ისაუბრებ, ბევრს ნუ ელაპარაკებ. ეგონებათ რომ რაღაცას ატყუებ. gibi olur. Tamam tane. კარგი, გარკვევით ვისაუბრებ. Ağır çekim ოღონდ ასეც ნუ გაწელავ. Ya tamam tamam onu anladım. კარგი, გავიგე, კიდევ რას მირჩევთ? Yani herkes საბოლოოდ para ამაზე kazanacak ყველა sonuçta. ფულს აკეთებს. Yayın evi de çok რომ არ kazançlı bir აწყობდე, şey olmaz. ტყუილად არ დახარჯავდნენ ამაზე დროს და არავითარ შემთხვევაში შენებურად არ მოიქცე. Ama çok istiyorum. მაგრამ ძალიან მინდა, მე თვითონ გადავუხდი. O derece yani. Ha, iyi o zaman. რა კარგია, კიდევ დამატებითი ხარჯი. Aa, kabul etmezler ესე იგი ამბობ, რომ არ მიმიღებენ? Yok yok. არა, რას ამბობ? ყველაფერი კარგად იქნება. ის გააკეთე რაც გინდა. Sadece kendin ol en iyisi. მოვკლავ. მე ერთ არავითარ შემთხვევაში არაფერი არ უთხრა. Zaten 3 dakika geliyorum dedin ya. ალო უზაი, ხომ გითხარი 3 წუთში მანდ ვარ, მოტოციკლზე ვჯდები. ტყილად იარე. არაფერი მოგივიდეს. Ya tamam tamam. კარგი, კარგი. Allah'ım inşallah ყველაფერი კარგად იქნება. მერთ, კარგ ამბებს ველი საღამოს აღვნიშნოთ. kutlarız. Tamam konuşuruz. კარგი, მერე ვილაპარაკოთ. Benim az bir şeyim var. საქმეები მაქვს. მერე ფირმაში წავალ. კარგი. Görüşürüz. ნახვამდის. ნახვამდის. Selim Serez bu tamamen სილე სირეს. ეს მერთის მიღწევაა, ხომ? ანუ შენ არ მიგიწღვის En წვლილი. ufak bir müdahalen yok. არავისთან დაგირეკია. არავის არ მოლაპარაკები ხარ? Hayır Sedef yapar არა, mıyım öyle სიდებ. bir şey sence? Tabii ki ამას როგორ გავაკეთებდი? Arasa mıydım? რა თქმა უნდა არ დამირეკია. Hayır hayır ya. უნდა დამერეკა? Olacak olacak. გამოუვა ინახა. ის ხომ ლომების ოჯახიდანაა. Merak etme sen. არ Bence ინერვიულა. akşam başarısını საღამოს წარმატებას აღვნიშნავთ. Ღმერთი შენსკენ. Kolay gelsin. კარგ მუშაობას გისურვებ. İyi çalışmalar. შენს ღიმილს. ღმერთო დამიფარე. Hay ben senin uçar. დამიფარე ღმერთო შენი ღიმილისგან. Ay tövbe tövbe üf ya. Neredesin oğlum ya? სად ხარ ამდენი ხანი? ჯერ 5 წუთი თქვი, მერე 2, ხედ გადავიქეცი. ნუ წუწუნებ, თორე მაგ დარჩები. E git hadi. ხო და წადი, ვითომ ტაქსი არ არსებობდეს. არა, ტაქსით ვერ წახვალ. დაჯექი 20 წუთში იქ ვიქნებით. Oluruz, atla hadi söylenme. Alo. ალო. დილა მშვიდობის ძმაო. არ დაგავიწყდა? Ya ayıp ediyorsun არ kardeşim. გწვენია როგორ დამავიწყდებოდა. დღეს დიდი დღეა. Valla şu uzay boşluğu უზაი თუ შემეშვება გაცილებით მეტ წარმატებას მივაღწევ. İnşallah ama işte. Ya saçmalama. სისულელეებს ნუ ამბობ. თქვენზე უკეთეს ვისი შოვიან. ასე თვლი? Tabii lan. რა თქმა უნდა. Adamın aklını გააგიჟებთ. alacaksınız oğlum. ხრებზე ჩემი ხელები იგრძენი. Sağ ol kardeşim benim sağ ol. მადლობა sağ ol. ძმაო, მადლობა. Tamam hadi göreyim. მიდი, იმედი არ გამიცრუოთ. Allah utandırmasın diye. ღმერთი დაგვიფარავს. Çıkınca haber ver. Tamam görüşürüz. რომ მორჩები გამაგებინე. კარგი, კარგი, გნახავ. Patladın ha. გასკდი? Ben çıkıyorum görüşürüz. გავდივარ, გნახავ მოგვიანებით. დამელოდე, მეც მოვდივარ. Ayakkabının etiketi kalmış. ეტიკეტი მოძვრა. Bir saniye. ერთი წუთი. Sağ ol. დამელოდე. Ben çıkıyorum sen. გავდივარ, გარი დახურე. Tschüss. ნახვამდის. Sen büyüttüğün için bu kadar uzadı bu mevzu. ასე იმიტომ გაიწალა, რომ ძალიან აბოქებ. მერე რა რომ კლუბიდან გამოგიშვეს, ეს ხომ წასვლაში ხელს არ გიშლის. როგორ არ მიშლის მეგობრების წინ შევრცხვი? თვალებში როგორ ღაშა ვხედავ? სისულელეს ნუ ამბობ ერენ. თუ შენი მეგობრები მარტო მაგიტომ გცემენ პატივს, საერთოდ მოიშორე ცხოვრებიდან. აჯობებს ასეთი მეგობრები საერთოდ არ გყავდეს. და სიმსრავ უყო დაო. ხომ იცი? ალტუმ კუას იმპერატორია და თავის პლანეტაზე ჩვენი ყოფნა არ სურს. ამან უნდა გაგაბრაზოს. და უფრო უკეთესად უნდა ვისწავლოთ. მის ნებაზე ხომ არ ვიცხოვრებთ? მით უმეტეს ყველა შენი ხარჯი მამამ გადაიხადა. Kadar senin bütün okul masrafların ödendi babam tarafından. Ay abla istemiyorum. არ მინდა, ნუ მაიძულებ. სკოლაში არ წავალ. İyi tamam. კარგი, ნუ ყვირი. E sen de beni ნუ მაბრაზებ მაშინ. Alo. ალო? Efendim. გისმენ. გთავაზობ დედაშვილური დღე გავატაროთ ერთად. Ne yapacağız peki? და რას გავაკეთებთ? ჯერ საყიდლებზე წავალთ. იქ კი მერე თმიის და სახის მოვლაზე მივალთ. მერე ვისადილებთ. იქ, სადაც სულ ვსადილობთ ხოლმე. რა სიტყვი? Olabilir. თანახმა ვარ. როდის იქნები მზად? 10 წუთში. კარგი, გამოგივლი. Yok yok sen beni gelip არა, არა, ჩემგან უფრო ახლოა ვიდრე შენგან. იქ შევხვდეთ. კარგი საყვარელო, გკოცნი. Tamam bay bay. ნახვამდის დედა. Annem. დედა იყო. მივხვდი. Anladım. Şey, konuşmak უნდა istemiyormuş yeni durum ახალ სიტუაციაზე მელაპარაკოს. İyi. კარგი. Seni de işlerle ხომ არ yalnız მიბრაზდები? Yok önemli. არა, არ გიბრაზდები. Kızmadın değil mi? ჩემი პროტესტი თავის ადგილზეა, უბრალოდ მინდა მოусმინო. იქნებ რამე Direncim მოხდა. hala yerinde. Sadece dinlemem lazım. Belki yeni bir gelişme olmuştur diye. İyi tamam git კარგი, dedim ben. წადი. Görüşürüz. გნახავ. Babişko. მამა, Canım. ძვირფასო, შეეშვი თუ არ გინდა რომ დაგაგვიანდეს. Yok baba, ჯერ benim კიდევ daha 2 საათი saatim var მაქვს. okula. მოემზადეთ, შევჯამთ და გავედით. Gidiyoruz hemen. გადმომიგდე. როგორ ხარ? კარგად. Ne oldu? რა მოხდა? Bir şey olmadı. არაფერი. მოვედი რომ მენახა და წარმატებები მესურვა თამაშზე. Paran var mı? ფული გაქვს? Para მაქვს. istemeye gelmedim. ამისთვის არ მოვსულ ვარ. Yaman aramış üç kere. იამანმა დარეკა სამჯერ. უნდა გადაურეკო. ალბათ რაღაც ჭირდება. როგორ ხარ? მინდოდა მეკითხა რა ხდება ახალი? რამე პრობლემები ხომ არ გაქვს? შეხვედრამდე. Günlük rapor istiyor. Ara დღის ანგარიშს მთხოვს. მერე გადაურეკავ. Oğlum söylesene. ჯობია შენ მითხრა რისთვის მოხვედი. Ya bugün İhsan abiden izin დღეს aldım. დავეთხოვე, არ წავალ მაღაზიაში. İyi. კარგი. Beren'i bir yere götüreyim. მინდა ბერენი წავიყვანო სადმე, Şimdi bir მაგრამ şeyden მე შინია anlamasın ცუდად diye არ გამიგოს. çekiniyorum ama yani yanlış თან anlamasın არც diye. ვიცი სად წავიყვანო. Abi şimdi bak ben götürsem არ de ვიცი, nereye რას მირჩევ? götüreceğim onu da bilemedim. Oğlum daha önce beğendiğin სადაც დაყავდა ხოლმე გოგოები, რომლებიც მოგწონდა. Sahtekarlık რა მოხდა? Sürdüremezsin. თავს ნუ იგადუნებ. Kendin ol. როდემდე უნდა გაწელო, ბუნებრივად მოიქეცი რა. ხომ ხედავ, გარემოებები ყოველთვის ცვლიან ადამიანებს, ამიტომ ღრუბლებში ნუ დაფრინავ და იყავ ის, ვინც სინამდვილეში ხარ. Değil mi? მართლა? რა თქმა უნდა. Hadi eyvallah. მაშინ მადლობა. Şans dilemeyecek miydin lan? ჩემთვის წარმატება უნდა გესურვა. 10 0 iyi. ნული ჯობია ცარიელ გოლებს. Bakayım hadi. კარგი, მიდი. Süper. Ne yapıyorsun birader? როგორ ხარ მეგობარო? კარგად, შენსკენ რა ხდება? ყველაფერი კარგადაა, უპრობლემოდ. შენ მოაგვარე საქმეები? Oh, süper. ბილეთი ვიყიდე, მოვდივარ, ძალიან კარგია. მხოლოდ სილენის ძმა მიცის, არავის უთხრა. რა პრობლემაა? მირასთვის დიდი სიურპრიზი იქნება. Bu manzara kaçmaz. Kaçmasın. და ლამაზი სცენა იყოს. Vah mükemmel. კარგი, მშვენიერია ხვალამდე. Budur tamamdır. Hadi konuşuruz. კარგად. Merhaba. გამარჯობა. Merhaba. გამარჯობა. Gidiyor musun? მიდიხარ? Evet, კი, arkadaşlarımla მეგობრებს ვხვდები. He. Aa, şey, bu ესე იქ სადმე ტაქსები დგანან? თორემ ტელეფონის ნომერი არ მაქვს. İleride köşede var. შემდეგ Bende de yok ქუჩაზეა. telefonu. მეც არ მაქვს ნომერი. ბარათის სახლშია. კარგი, შეხვედრამდე. Nereye? სად მიდიხარ? ინჯერლიქუიევაში. ნახვამდის. İyi eğlenceler. ნახვამდის. Ya niye adamın ofisinde buluşmuyoruz ki? რატომ ოფისში არ შევხვდით? Toplantısı daha varmış. იქ სხვა თათბირი აქვს. მე მგონი ცოტა არასერიოზულია. Ne diye motorla რატომ მოვედით მოტოციკლით? თმები ამეჩეჩა. Bas bas derken ბედნიერი კი მეუბნებოდი რომ გაზს დამეჭირა. Merhabalar. გამარჯობა. Atılgan size ჩემ emanet. ტანკს გაბარებთ Atılgan და yani. ჩაფხუტებსაც. Kasklar da size emanet. Buyurun. მადლობა. Şöyle. Teşekkürler. Heh. Bir de ekermiş. ვაჭმევთ კიდეც. Abi sen de კატასტროფა ხარ რა. dalı gibisin sabahtan beri ya. Abicim baksana. შეხედე არსად არაა ძმაო. Pardon bakar mısınız? უკაცრავად შეიძლება გკითხოთ. Olcay Bey'le შეხვედრა გვაქვს დანიშნული ბატონ ოლჯაისთან. Olcay Hanım demek istiyorsun. ალბათ ქალბატონი ოლჯაი იგულისხმეთ. თხოვთ წამობრძანდით. Olcay Bey kadın. ოლჯაი ქალია? O ne abi? ძმაო. გამარჯობა. გამარჯობა. ოზაი. ძალიან სასიამოვნო. მე ერთ. Olcay ben. მე ოლჯაი ვარ. Memnun oldum. სასიამოვნოა. დასხედით. Ya siz dersinize კარგად გიმუშავიათ. ვფიქრობდით რომ კაცი იყავით. Soruyorduk ama. Sorun არა უშავს. არაა პრობლემა ხდება ხოლმე. Ya როდესაც მითხრეს, რომ კარიკატურების თეობაზე უნდა შევხვედროდი, erkek diye düşündüm. ავტომატურად კაცი წარმოვიდგინე. Aslında o kadar da yakın მაგრამ ბევრი ნიჭიერი ქალიც გვყავს, არა? değil mi? რა თქმა უნდა. Çiziyor musunuz? თქვენ ხატავთ ხომ? Peçetelere, კი, not kağıtlarına. ხელსახოცებზე, უბის წიგნიკებში. Aa, niye öyle? რატომ? O kadar çok იმდენად ნიჭიერ ხალხთან ვმუშაობ, რომ ვკომპლექსდები. Ya bu işte yöneticiliğin ეს რეჟისორის ყველაზე ცუდი მხარეა. Başkalarına რაც უფრო ნიჭიერები არიან სხვები, მით მეტად რჩება რეჟისორი ჩრდილში. El çalışmazsa თუ ხელები არ იმუშავებენ, მაშინ თავიც არ იმუშავებს. Ya ასე ამბობენ ხოლმე. eliniz თუ ხელები çalışmazsa kafanız da çalışmaz არ მუშაობს, მაშინ Peki. კარგი. Şey ben hiçbir şey მე არაფერი არ მინდა. Bir an önce şu toplantıyı მალევე დავიწყოთ დატბირი. მალე დამთავრდება. Evet. სამუშაოს გულისხმობდი. Ama niye? İşken ne vuruyorsun? რატომ ირღამ ფეხზე? Of ama Mert ya. კარგი რა მერტი. Gerçekten iyi დარწმუნებული ხართ, რომ კარგი პარტნიორები ხართ? Kesinlikle. დანამდვილებით არა. Ama bu zıtlık ორივე შემოქმედება გვაერთიანებს. Ben bir kahve მშვენიერია. კიდევ ერთ ყავას ავიღებ. Kakao. მე რძიანი ყავა მინდა, ან კაკაო. კაკაო რძით. Ben de bir kahve alayım. მეც ყავა მინდა რძისა და შაქრის გარეშე. Bak. უყურე შენ. Gönderdiğimiz tasarım. ძალიან გაგვიხარდა რომ ჩვენი ესქიზები მოგეწონათ. Mutlu etti. Biz zaten თქვენს გამომცემლობას ყურადღებით ვადევნებდით თვალს. Evet yani kimse ნამდვილად, ვინც ამას ირჩევს, ძალიან ნიჭიერია. კარგ ჯგუფთან ერთად ვმუშაობ და სამომავლოდ ვგეგმავთ გამოუშვათ ნამდვილად საინტერესო რამე და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ პერსონაჟებმა ყურადღება მიიქციონ და დააინტერესონ ხალხი. Sizin თქვენი ისტორია ძალიან დახვეწილია. ფიქრობ, რაღაც ახალი და მხიარულია. Çok teşekkür დიდი მადლობა. Asıl ben teşekkür ederim. ეს თქვენ მადლობა. Vallahi beni çok heyecanlandırdı. ნამდვილად ძალიან ამაღელვეთ. Bizim için. უნდა გენახათ ჩვენ როგორ ვნერვიულობდით. Ya hangisini არ ვიცი რომელ ნახატს ხატავდით, მაგრამ არ შემიძლია არჩევა. ორივე ძალიან ნიჭიერები ხართ. ეს კარგად ჩანს. ერთის ნახატები მიამიტი და მოქნილია. Çok daha naif. მაგალითად ეს. Kıvrak. Mesela bu აი ეს. hanginizin? ეს ვისია? ეს ჩემია. Sensin demek ki. ანუ შენ ხარ. Taslak halinde ეს მხოლოდ ჩანახატებია, სწავლის დასრულების მერე უკეთესი იქნება. Eminim. დარწმუნებული ვარ, ჩანს. დიდი ტალანტი გაქვთ ორივეს. İkiniz de. მართლა. Gerçekten. Sen hani şekersiz içiyordun? შენ ხომ უშექროს სვამდი? Özür dilerim. ბოდიში დაიწვი? Yandın mı? Hiç önemli değil. მაბადია, ძალით არ მიქნია. შემთხვევით გამომივიდა ბოდიში. Şurada lavabo var. ახლავე მოვალ. Ya çok pardon. Hemen geliyorum. Özür dilerim. მართლა ბოდიში. Gerçekten çok özür dilerim. ხო ვთქვა რომ რძისა და შაქრის გარეშე უნდოდა, ამიტომაც დავარყდი. Vurdum. Neyse ki çizimler კარგი. gelmedi. მთავარია ნახატებს არ დაესხა. როგორ ხარ? აქ რას აკეთებ? Ne işin var senin burada? Hiç ya toplantıdayız. შეხვედრაზე ვართ. ყავა გადავისხი. Kötü olmuş. ძალიან ცუდი. Sen ne yapıyorsun Mira nasıl? İyi, შენ რას აკეთებ აქ? nasıl olsun, okula çıktım. მირა როგორ არის? კარგად, როგორც ყოველთვის სწავლისთვის ემზადება. Neyse ben masadakileri კარგი, აღარ შეგაყოვნებ. Tamam oldu. კარგი, შეხვედრამდე. Anne? დედა? Ne oldu? რა მოხდა? Yo, şey არაფერი ვიფიქრე, რომ ნაცნობი დავინახე. კარგი, სხვა დროს ისედაც ვნახავ. სულელი ვარ, ნამდვილი სულელი. Ee, ne söyledim რა შეუკვეთე? Hemen kalkarız diye düşündüm. მეგონა ეგრევე წავიდოდით, მერე დავსხდეთ სადმე. Oturuyor musun? Çok özledim. აქაური ტერამისუ მომენატრა. კიდე ცოტაც მოგენატროს, წავედით. Bir sonra yemek için მოგვიანებით uğrarız შემოვალ და tekrar. რამეს მივირთმევთ. Her zaman bekleriz. კარგით. Bütün bu çizdikleriniz gerçek თქვენი olaylara ნახატები ცხოვრებას უკავშირდება, არა? რაღაცას მეუბნებოდით როლების შესახებ. Kelebek მაშინ პეპლის როლიც ნამდვილია? Evet. დიახ. Senin biraz თითქოს ცოტა გადაერთე. Yok ben არა, ყურადღებით ვარ. konsantreyim. Evet nerede kalmıştık? აბა, რაზე გავჩერდით? Olcay Hanım ქალბატონ ოლჯაის უზაის ნახატები მოეწონა. Yanımda birkaç tane daha კიდევ რამოდენიმე ესკიზი მაქვს თან. თუ გნებავთ შეხედეთ. მე რც ვუთხარი, რომ თუ უზაის თან იჩხუბებს, მე არ ჩამრიოს. არ მინდა არჩა ნახატებზე, ლაპარაკის მოსმენა და არც კარიკატურებზე. დამთავრდა ყველაფერი. Bitti yani bu sondu. მირა, Önümüzdeki hafta çarşamba ეს საქმე მომავალი კვირის ოთხშაბათისთვის მოგვარებული უნდა იყოს. ბატონო ასიმ, Annemle olan savaşınızı ამბობდით, რომ სასამართლოში დედას წინააღმდეგ საქმეს მოეგებდით, მაგრამ ვხედავ ჩემი დისთვის ზიანის მიყენებით ვცდილობ თავი დაიმშვიდოთ. Üzgünüm Mira. წუხვარ მირა. Benim sizinle მე თქვენთან არანაირი პრობლემა არ მაქვს. Ama anneniz მაგრამ bana დედა თქვენმა სხვა გზა აღარ başka bir yol დამიტოვა. bırakmadı. არ მინდოდა რომ ასე გამოსულიყო. Böyle olmasını ben de istemezdim. Ya sizin ნუ თუ ალტუნ-კუაში რაიმე თქვენი ნების წინააღმდეგ ხდება. Evet. დიახ. Sanırım ფიქრობ მართალი ხარ. haklısın. Eğer annen თუ დედა შენ ისევ გააგრძელებს თავისს თამაშებს, Altınkoy'da senin için შესაძლოა შენი ცხოვრებაც გართულდეს. Mesela მაგალითად, ვეღარ შეძლო აქ სწავლის გაგრძელება. İncelediğim derslerin pek iyi değil. შევხედე შენს ნიშნებს. Gelecek sene კარგი ნიშნები ნამდვილად არ არის. დარწმუნებული ვარ, შემდეგ წელს აქ აღარ იქნები. çalışman gerekiyor. Ders მაგრამ ახლა დიდი შრომა მოგიწევს. Burs imkanı da სტიპენდიას ნუ გაუშვებ ხელიდან. Bunu da yaparsınız, ამასაც değil mi? იკადრებთ? Bravo. ბრავო. Eğitim, hak, განათლების მიღება ჩვენი უფლებაა. ისინი ვერ შეძლებენ ხელის შეშლას. მირა, Mira, მირა, ne olur გთხოვ, sıkma გული canını, არ დაიწყვეტო. sinirini bozma. არ გაბრაზდე. Ya bırak ya bu adam კარგი, benim რას ამბობ, ნუ თუ მას შეუძლია ჩემი გაბრაზება. Hala ჯერ კიდევ გუშინდელი წვეულების ვიდეოს ჩამოტვირთვას ვცდილობ. Bitemedi. არ იწარს. Bu kız da bayılıyor ეს გოგო მხოლოდ სცენაზე გამოსვლაზე ოცნებობს. Siz burada საინტერესოა იამანს რაზე ელაპარაკებოდი. Kalabalıkta bir tek siz აი აქ ელაპარაკებით ერთმანეთს, შეხედე. Ciddi ciddi. თან სრული სერიოზულობით. არ ვიცი. რა ხდება, სულ ჩემს გარშემო დრიალებ? ნუ ჩქარობ, შენს რიგს დაელოდე. დაელოდე. რა იყო, მე მუქრები? გეყოფა. Ne oluyor sana ya? რა გჭირს? Kendine gel. გამოფხიზლდი. მაღიზიანებს ეს სიმღერა, ჩემი თანჯდასწრებით ნუ უსმენ. Rechts und links. Noch einmal bitte. Bak. Buradan აქედან ერთად გავალთ, ხელი ხელს ჩაკიდებულები. You, შენ და მე. El ele. ხელი ხელს ჩაკიდებულები. Sonra da seni მერე საცეკვავოდ წაგიყვან. Sen ben. მე და შენ Dance. ვიცეკვებთ. Aa, ცეკვა. Ya. Ah, ah, gülümse. ეს ღიმილი მომკლავს. Öldürecek beni bu. Noch einmal bitte. Okay. Jetzt genug für dich. Wir werden dann weiter. Tamam fıstığım. კარგი tamam ძვირფასო, güzelim. კარგი, Sen ყველაფერს yeter ki გავაკეთებ, რასაც მეტყვი. მესმინე, ეს კაცი მისი შეყვარებული არ აღმოჩნდეს. სულ აქეთ იყურება. არა, არაფერი მოხდება. Bir şey olmaz. შენც აქ შეგიძლია პრობლემებში გაეხვიო. Gireceksin ha. Oğlum şaka უამბობ, იმასაც ესმის. მე გაგაფრთხილე. Ya buradan da გინდა რომ აქედან ხელცარიელები წავიდეთ? არა. Doğru. Ben burada yokken მე გეუბნები, რომ başını derde პრობლემები არ შეიქმნა. Yalnız თუ ეილული გაიგებს, რომ ალჯაი ასეთი აღმოჩნდა, მაშინ var ya beni. თუ გაიგებს, რომ ჩვენი ცხოვრება ამ სუნამო სურნელში გაგრძელდება, ძალიან გაბრაზდება და მართალიც იქნება. Beni var ძალიან ლამაზი ქალია. ნებისმიერი ეჭვიანებდა. Ya haksız da ჩვენს კომიქსებში ხომ არ დაგვემატებინა ასეთი სექსუალური პერსონაჟი? Ya acaba şey mi yapsak? Ha? Ya ასეთი ფორმებით და მომწიფებული ქალი. Bir karakter mi koysak böyle seksi, yuvarlak hatlı, hani böyle olgun bir kadın. Allah Allah, nereden geldi? საინტერესოა ეს საიდან მოგაფიქრდა? არა, მაგის გამო არა. Bana bak, benim ჩემსას ნუ შეეხები იცოდე. başım bağlı. შენ ისედაც დაკარგული ხარ, რა შუაშია შენი ჩემი? ქალს უბრალოდ ნახატები მოეწონა. Otorite falan da değil. ეს სულ არ ნიშნავს, რომ O kadar yani. ავტორიტეტს წარმოადგენს. უბრალოდ თავისი შთაბეჭდილებები გამოხატა. მაშინ ასეთი დაღვრემილი სახე. Hiç otorite falan değil. ნამდვილად არ ვარ ავტორიტეტი. Yani ben bu kadar რომ kafayı ცოდნოდა takacağınızı bilseydim ასე დაიციკლებოდით ამაზე. ამ საკითხს არც შევეხებოდი. Ortaklar საერთოდ მეგონა რომ როგორც პარტნიორებს ერთმანეთის გესმით. Rakibiz diyelim. პარტნიორებიც ვართ და კონკურენტებიც. Rekabetimizden ჩვენი წარმატების მიზეზი სწორედ ჩვენი კონკურენციაა. შეგიძლიათ ედი და ბუდუ დაგვიძახოთ. Çok tatlı. ძალიან საყვარლები ხართ. ეს თქვენ ხართ ძალიან საყვარელი. კიდევ კარგი, ამ წლის ფული გადახდილია და ვერაფერს დაგაკლებენ. ყველა საგნის კარგად ჩაბარება გჭირდება. იმ კაცს კოზირებს ნუ მისცემ. თუ ზაფხულის არ დადეგებზე დარჩები, შეიძლება როგორმე გადაიხადო გადასახადი. არ შეგიძლია რომ დედას ფული გამოართვა. არა, რა თქმა უნდა, არ გამოვართმა, ყველაფერი მის გამო მოხდა. მინდა ამის შესახებ მთელმა სასწავლებელმა გაიგოს. ეს წლის ყველაზე ლამაზი ბანკეტი უნდა იყოს. გამოსაშვებ საღამოსაც უნდა აჯობოს. Bile önüne geçmeli. ერთი ამას შეხედე. შენი ადგილის დაკავებას ცდილობს. ყურადღებას ნუ მიაქცევ. რაც უნდა ის გააკეთოს, მერე რა მოხდა? რას ამბობ? ორგანიზების არაფერი გაეგება. მხოლოდ არეულობას შექმნის. ყველას დიდი მადლობა. შემდეგი შეხვედრის შესახებ მეილით შეგატყობინებთ. შეხვედრამდე. ორგანიზებაში დასახმარებლად მოხვედი? თუ დახმარება გჭირდება, მირას გადააბარე საქმე, შენზე უკეთ გაართმევს თავს. საზაფხულო წვეულებაზე არავინ მეხმარებოდა, ყველაფერი ჩემით გავაკეთე და კარგად გამოვიდა. დღემდე ყველა განიხილავს. მინდოდა ბოლო წვეულებაც მომეწყო. İstedi. Sonuçta işleri boşlamayacak birini tercih ediyorlar. ღმერთი შენსკენ. მირა სასწავლებელში დაბრუნდა და გირჩევ ძალიან არ მიეჩვიო შენს ახალ ჰობის. მახინჯო. ყურადღებას ნუ მიაქცევ. ჩემთვის სულ ერთია. წამოდი რამე შევჭამოთ. ჩემთვის შიმშილი არ შეიძლება. რატომ? ვიტამინებს ვიღებ. გამარჯობა. როგორ ხართ? კარგად, შენ? დიდი ხანია არ გამოჩენილ ხარ. საზაფხულო წვეულებაზეც არ მოსულ ხარ. ძალიან ძვირი იყო. ვერ მოვახერხე წამოსვლა. ჩემთვისაც ბოლო წვეულება იყო. შემდეგ წელს პროგრამის შეცვლა მომიწევს. ასე ნუ ამბობ მირა. კარგი, ყურადღებას ნუ მიაქცევ. იამანი როდის ბრუნდება? ახლა გასაგებია რაც გაინტერესებდა, არ ინერვიულო. მალე დაბრუნდება. კარგია. უბრალოდ მინდოდა მეთქვა, რომ სასწავლებლიდან მივდივარ. ადანაში. იქ გადავდივარ საცხოვრებლად. თან ჩემი სტიპენდია მიიღეს და საცეკვაო სექციაც უკეთესი აქვთ. მართლა? ძალიან კარგია. ასეთ რეაქციას მირასგან ველოდებოდი. ოდესმე შემიწუხები ხარ? მე მივდივარ. მოდი იამანს ხელი შევუშალეთ. მიდიხარ? კი. როდესაც მოვდივარ, შენ სულ წასვლას აპირებ. სულ გამირბი ხარ. რას მიყურებ? მე დავათვრე? კი, ჩემი ნები დავლიე. რატომ არ რჩები? Sen niye burada kalmıyorsun? იამანის გარდა ვინმეს Bak Yaman ელოდები? da burada olduğuna göre başka bekleyenin mi var? Ufak tefek şeyler რაღაც უმნიშვნელო იყო, აღარც მახსოვს. კარგია, მეც ასე ვფიქრობ, მე მგონა, დავმეგობრდით. ნამდვილად ასეა. მოკლე დროში კარგი მეგობრები zamanda iyi გავხდით. Dost olduk. Ayrıca Murat მადლობა, olayında რომ yanımda ჩემს olduğunuz გვერდით için იყავი. teşekkür ederim. Yaman როდესაც gelince de sana იამანი güzel bir დაბრუნდება, elveda შენთვის partisi კარგ yaparız. წვეულებას Ya მოვაწყობ. inşallah. ძალიან Çok sevinirim. გამიხარდება. მაშინ Görüşürüz o zaman. შეხვედრამდე. მე რა გაგიჟდი? მისთვის წვეულებას გამართავ? მას და იამანს ლამის რომანი ჰქონდათ. Olacaktı neredeyse. აბა რა უთხრა ეილულ? კი ეილულ, ძალიან მიხარია, მაგრამ არ მინდა ეს გამოვხატო. ყველა ჯერზე როდესაც გიყურებ და მაგიჟებს იმის გაფიქრებაც, რომ შენ და იამანი ერთად იყავით. მირა, 1-0-1. ნომერ პირველი ხარ. მოდი ვჭამოთ. Aa bitti mi? დამთავრდა? Bitti. დამთავრდა. მერე? ცუდად ჩაიარა? Ya ben bu uzayın var ya. ამ უზაის რა გითხარი, ნუ ჩამრევ. ამაზე არაფრის გაგება არ მინდა. İstemiyorum uzayla ilgili ya. Ya anında tavan წამიერად yaptık. ცამდე ავმაღლდი. Tabii, alışkın რა değil de თქმა უნდა, bir ის ხომ güzel ამას yaptı, მიჩვეული არ არის. hazımsızlık yaptı tabii. La la la. არ მინდა მოსმენა და არ ვილაპარაკებ. Demek istemiyorum, konuşmayacağım. Ben ამაზე აღარაფრის გაგონება არ მინდა. კარგი? Bitti. Tamam Kelebek dur kapatma. კარგი, kapatma. ბებელა, Benim მოიცადე, sana არ bir şey გათიშა. söylemem lazım. Ben lansman პრემიერების gecesine საღამოზე ვერ წამოვალ. Neden? რატომ? Çünkü yarın sabaha kadar ხვალისთვის bunları მოსამზადებელი მაქვს ესკიზები. Tamam Mert, კარგი ben მერთ, zaten kendime მე her şeyi ყველაფრისთვის hazırladım. ისედაც მზად ვარ. Kelebek dur. კარგი, dur, ბებელა, dur, მოიცადე, არ bozulma bak. გამიბრაზდე. Etkileme evresine მოდი geçelim, დაველოდოთ ondan sonra გამოსაცდელი bütün ვადის geceler გასვლას bizi. და ყველა საღამო ჩვენი იქნება. Alo. ალო, Aşk olsun როგორ არ ya. გწვენია? Yaman Almanya'daymış. იამანი ისევ გერმანიაშია. ძმასთან ერთად გაემგზავრა სამკურნალოდ. ჩემი და კიდევ საჭმელზე გაგიჟდა. სიცოცხლის ხალისითაა სავსე. თევზს კარგად უვლის. Aa. დროის მიხედვით წამლებს იღებს. Sana öyle söyleyeyim. Doktor ona yeni ექიმს ilaç ხომ vermemişti მისთვის ki ახალი sabah bir წამლები არ akşam alacağı გამოუწერია. ilacı vardı. Bilmiyorum. არ ვიცი, ალბათ ვიტამინებს სვამს. Sen eve gidince სახლში რომ მიხვალ, მითხარი რა აბებს იღებს. alıyor. Tamam. Ay, კარგი çok დედა, güzel oldu. რა ლამაზი კაბაა. Evet canım. კი, ძვირფასო. აუცილებლად ვიყიდოთ. Allah Allah. Sanayi odaları ve borsalar kanunu სამრეწველო 9. პალატის და maddesinde ბირჟის კანონის მიხედვით მეცხრე სტატიაში გადმოცემულია ფილიალის სრული მნიშვნელობა. Seni çok özledim. ძალიან მომენატრე. Ben de seni çok მეც ძალიან მომენატრე. Ben de bir değişiklik რაიმე fark ettin mi? ცვლილებას ვერ მამჩნევ? Saçını mı değiştirdin? თმა შეიღებე? Değil. Başka კიდევ bir რა? şey. ახალი ტანსაცმელი გაცვია? Kıyafetlerin mi yeni? Ya kilo ცოტა არ მოვიმატე? Bilmem almış mısın? არ ვიცი, მოიმატე? Ama რომც მოგემატა, მაინც ლამაზი ხარ. Hatta her zamankinden daha güzel. კიდევ უფრო ლამაზი. Evet çünkü კი, იმიტომ რომ ჩემში შენს ნაწილს ვატარებ. içimde senden bir parça taşıyorum. რა? Hamile misin? ორსულად ხარ? კი, კი. კი, კი. İyi misin canım? მირა, კარგად ხარ? არაფერია. Çok özür dilerim. ბოდიში მასწავლებელა. Şimdi bu olayın hukuki boyutunu örnek bir dava üzerinde inceleyelim. Güçlü olmak სიძლიერე artık bizim ჩვენი için bir ოჯახური ტრადიციაა. aile geleneği. Bu yüzden de ამიტომ kuşaklardır თაობათა მანძილზე yere მყარად sağlam მივიწევდით basarak წინ. ayakta kalmayı başardık. Bu şirket yıkılmasın diye ben ჩვენი bu გვარის soyadımın მიღმა დიდი çevresine კედლები ავაშენე, რომ ეს ფირმა არ დაიშალოს sağlam და პატარა duvarlar ტვინის inşa გამო ettim. ეს კედლები Ve bu არ დაინგრევა. Küçük bir darbeyle მინდა ვთქვა, რომ ვინც სიბრაზით კედლებს აწყდება, yere hırsla მხოლოდ vurulan ყვირილით თუ შეძლებს შეშინებას. sivri topu მით უმეტეს თუ ეს სუდას ყვირილია. ancak sesi kadar ürkütür. İşte su მას გაცილებით მეტი სჭირდება, რომ ასიმში kipkayı yıkmak için კიბკაი დაამარცხოს. çok daha fazla şeye ihtiyaç ამიტომ გაფრთხილებთ. Bu nedenle sizi თქვენი კარიერის მწვერვალზე ხართ. kariyerinizin ბევრი iyi გაქვთ bir დასაკარგი. noktasındasınız. Riske edecek çok მთელს şeyiniz თქვენ var. შრომას არასწორ მხარეში ნუ ჩადებთ. Tüm emeğinizi yanlış olan tarafa yatırım yaparak heba etmeyin. Bu We are going to sign the papers by the end of this week. Thank you. I'll let you know when we're done. Thank you. Thank you. Bye. Babam müsait? მამა თავისთანაა. მასთან დენისია. ნე? რა? Ha, gel Sedef. Deniz Hanım შენ მოდი სიდიფ, დენისი უკვე მიდის. Sizden haber bekliyorum. თქვენგან გადაღებების თაობაზე სიახლეებს ველი. არა, არანაირი გადაღებები არ იქნება, აქ რა ხდება? შეეშვი ხალხს. Haber falan çıkmaz artık. აქ ვერანაირ ინფორმაციას ვერ მიიღებ. სიდიფ დაწყნარდი მშვიდად. ბრაზობ, იმიტომ რომ ის როგორც ზვიგენი, ისე გრძნობს სისხლის სუნს. ამჯერად სუნი მე არ ამიღია. Beni buraya აქ ბატონმა ასიმმა მომიწვია. Çekim yapmak. გადაღებებიც მისი იდეაა. Nasıl yani? ეს როგორ? Baba? მამა? Görüşürüz. შეხვედრამდე ბატონო ასიმ. შეხვედრამდე. რამდენჯერ ვუთხარი, რომ ეს ამბავი არ გაეხმაურებინა. თავისი ნებით დენიზ ბომბას ჩაუდებს ხელში. Kendi bırakacak bombayı Deniz'in eline görüyor musun? იქნებ მე გავაკეთო. Yani akıl ვერ ვიჯერებ. değil. ვუთხარით, რომ ფირმა დაიღუპება თუ ეს ამბავი გახმაურდება. ბოლო შეხვედრაზე კიდევ ერთხელ განვიხილეთ. თვის ბოლოს ყველა შევატყობინებდით. რა შეიცვალა არ მესმის. ნეტა რა მოიფიქრა? ესე იგი რაღაც იცის. მაშინ გააკეთოს რაც იცის. და ჩვენ რჩევას ნუღარ გვთხოვს. Hiç karışmıyorum artık. Ne მეტი აღარ ჩავერევი. რაც იქნება, იქნება. ისე ლაპარაკობ სიდეფ, თითქოს მამა შენს არ იცნობდე. ვისაც არ უნდა კითხოს რჩევა, მაინც თავისებურად აკეთებს ყველაფერს. ეს ხომ სიახლე არაა? არაფერიც. მისი გადაწყვეტილება ყველას გვეხება. მართალი არ ვარ? Haklısın sen her zaman. მართალი ხარ, როგორც ყოველთვის. რას უყურებ? რას მომჩერები ხარ? Neye bakıyorsun? Sedef. სიდიფ, პირდაპირ მისი მეთვალყურეობის ქვეშ ვართ. მერთ, ჩამოდი, ვახშამი მზადაა. Niye bu kadar rahatsın? ასე მშვიდად რატომ ხარ? Neye gülüyorsun? რაზე იცინი? შენზე მეცინება. Gülme. ნუ დამცინი. კარგი. მერთ! მოვდივარ. Babamlar da beni მამას ავახშმოდ მეძახის მე კიდევ. ლუკმის გადაყლაპვაც არ მინდა. biliyor musun? შენ თვითონ წარმოიდგინე, მათაც კი დავკარგე. İştahım kapandı ya. O derece განწყობა მაქვს ნულზე. Sıfır, sıfır, sıfır ya. Ya oğlum saçmalama. სისულელეებს ნუ ამბობ. სირესის და კაიას ამომავალი კომბინაცია ხარ. შენ თვითონ ამბობდი ნიჭიერი და ჭკვიანი ხარ, მხიარული, მით უმეტეს ეს ხომ შეჯიბრი არ არის. იმის მაგივრად რომ გიხაროდეს რომ შენი ნაშრომი მიიღეს, უზაიზე ფიქრობ. Benim yerimde olsan sen ჩემს ადგილას რომ იყო შენც ასე იფიქრებდი. ქალს ნერწყვები წამოუვიდა. მართალი ბრძანდებით, ჩვენც თქვენსავით ვფიქრობთ. gibi düşünüyoruz. Allah'ım ღმერთო ჩემო იდიოტი. სისულელეებს ლაპარაკობდა. წყინს იმიტომ რომ ამ ქალთან არ შიყის საქმეს გააფუჭებს. İşi bozacak ben ona bozuluyorum. Kadın kim be? ვინ ქალი? Olcay kadın mı? ალჯაი ქალია? ხო. მერთ, ვახშამი მზადაა. Ya bunlar da ჩემს ben გარეშე su წყალსაც არ სვამენ. Hadi hadi bekletme hadi. მიდი არ ალოდინო. Sen babamla bugün დღეს konuştun mu? მამას ელაპარაკე თუ აპირებ ლაპარაკს? Konuştum konuştum. ველაპარაკე, ყველაფერი კარგადაა. Sağ ol. მადლობა. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვი. Neyse konuşuruz sonra hadi. Bir dakika, bir dakika. მოიცადე, მოიცადე. მომეჩვენა თუ გოგომ ფორთოხალი გაგიბრწყნა და მოგიტანა. Soyduğu portakalı mı getirdi ha? Ya yok. არა, ეს ლეილას მეგობარია. Bize bu evi ayarladı. ზედა სართულს კი ერაობს, პრობლემები აქვს და ამიტომ დღეს აქ რჩება. O yüzden burada kaldı dün gece. Bak, გასაგებია. olaya bak. ახლა ვხვდები. Ne oluyor oğlum? Olay mı რა იყო, არაფერიც არ ხდება. მთელი დღე საავადმყოფოში ვარ. მარტო დასაძინებლად მოვდივარ აქ. Kızı da ამ გოგოს თითქმის ვერასდროს ვხედავ. evde kalıyor. Portakal da C vitamini. ფორთოხალი და ვიტამინი C არა? მერთ. Tamam tamam. ya. კარგი, კარგი. Yanında biri var mı? მირამ იცის? İlk anda söylemedim. ჯერ არ მithქვამს, თუ ვეტყვი, მერე გაბრაზდება. Neden söylemedin? აქამდე რატომ არ ვუთხარი? მოკლედ გულთამპყრობელი ხარ. რა ლამაზი გოგოები რჩებიან შენთან. თან მირასაც არაფერს ეუბნები. გაბედული საქციელია. Hadi kardeşim hadi მიდი ძმაო, მიდი. Kapatma. Tamam tamam. კარგი, კარგი. მერე გადმოგირეკავ. კოცნი. Hadi. ნახვამდის. Özür dilerim yaman ბოდიში იამანს ველაპარაკებოდი. ყველა მოგიკითხათ. Aleykümselam. მადლობა. ვერ ხვდები საჭმელს მიირთმევთ თუ სილას. ჯობია თეფში ავიღო და წავიდე. დაჯექი შვილო, დაჯექი. მართალი არ ვარ? ის გოგო ნამდვილი სატანაა. არ მოისვენებს სანამ ოჯახს არ დაანგრევს. ჯერ თავისას, მერე ჩვენსას. მერე იამანის ოჯახს. ყველა გამოიჭირა. საშიში ქალია. სერიოზულად ვამბობ. Yani bu sefer tamamen ბულ დღეში ვარ მომწყვდეული. არ მეგონა შეხვედრა თუ ასე ჩაივლიდე. ნამდვილად ბოლო მომიღება. Resmen bittim. Kızların bir şeyden haberi var mı? გოგოებმა იციან. Hayır yok. არა. Yalnız bu evde თუ ამ სახლსაც გავყიდი, თვალებში වეღარ შევხედავ. Artık onların yüzüne bakamam. გამგზავრება მომიწევს. Ben de çekip giderim buradan. Saçmalama. სისულელეებს ნუ ამბობ. Bu sefer durum ამჯერად ძალიან ცუდი მდგომარეობაა. Keşke ben ნეტა yardım შემეძლოს edebilseydim დახმარება. ama Kelin ნეტა ilacı olsa მქონდეს საშუალება. Biliyorum biliyorum. ვიცი, რომ შენი მდგომარეობაც მძიმეა. Beren yanında ბერენი mı? შენთანაა? Onu verir misin? Ha, seninle konuşmak გარეთ için dışarı გამოვედი რომ çıkmıştım. დაგლაპარაკებოდი. Bir dakika veriyorum. ახლავე გადავცემ ყურმილს. İşte alışverişten sonra da საყიდლების güzellik შემდეგ merkezine სილამაზის gittik. სალონში წავედით. Günlerdir bakım yapılmıyor. თმის და სახის კანის მოვლის პროცედურებზე. რამდენი დღეა არ მიმიხედავ სახის სადათმებისთვის. ნახე როგორი კანი გამიხდე. მზინავს არა? მაგარი რაღაცეები ვიყიდეთ. Güle güle kullan. მშვიდობაში. Sağ ol. მადლობა. Anlayacağın დღევანდელი დღე სიზმარივით იყო. Anneme söyledin değil mi? დედას Beren yarın უთხარი? evde olmayacak. სახლში არ იქნება? Söyledim söyledim. ვუთხარი, ვუთხარი. Emin misin? დარწმუნებული ხარ? Eminim abla. დარწმუნებული ვარ დაო. Bak bir de ნახე ne კიდევ რა ვიყიდე. Gözüme bakar. შეხედე რა მაგარი სათვალეებია. Beren. ბერენ, დედა გირეკავს. Efendim anne. გისმენ დედა. Bu kadar rahat სად harcayacak შოულობს parayı ეს ქალი nereden ფულს? buluyor bu kadın ასე მშვიდად რომ ხარჯავს. Hayır alsın თუ ასე მე არ გადავხვდის, უფულოდ დარჩება. Tüketecek. არაეკონომიურად ექცევა. Tamam bir dakika. კარგი, ერთი წუთით. Tamam ben კარგი, şimdi ახლავე sana yollayacaksın გადმოგიგზავნი ფოტოს. fotoğraflarını. კარგი, საყვარელო, გელოდები. Afiyet olsun. გემრიელად მიირთვით. მე მგონი ბარიკადები უნდა ავაშენოთ. ორმო უნდა ამოვთხაროთ. Bence en güzeli ყველაზე კარგია თხრილი. ღობე შემოვარტყათ, ან მაღალი კედლები. Şey yaparız. Bir de çit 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 lazım. ძალიან მაღალი. Yüksek duvarlar. ზევიდან კიდევ შუშის ნამსხვრევები დავალაგოთ, ვერაფრით ვერ გადმომწვდება. ნამდვილად, მშვენიერია. Ya da şu არა, ჯობია სურათი გადავუღოთ და გარეთ დავკიდოთ ასეთი პრინციპული სახით, შემოსასვლელში. და ვეღარავინ ვეღარ შემოვა. მე შენ გაჩვენებ პრინციპებს. Eşek. Ya bırak bari მაცადეთ მშვიდად გადავიტანო სიბრაზე. Gülme. ნუ დამცინი. კარგი. Aa. Bu niye ეს peki? რატომ? Hamile. ორსულადაა. Of ya keşke tatlı bir şey. რამე ტკბილი არ გვაქვს? Abla daha ამ şimdi წუთას yemek ვჭამეთ დაო. მერე რა ტკბილი მინდა. ზაფხული მოდის, შენ კიდევ სულ ჭამ. ალბათ მსოფლიოს აღსასრული ახლოვდება. გარეთ გავალ, ჰაერს ჩავყლაპავ. მამა დამელოდე, მე წამოვალ. მთელი დღე დედასთან გავატარე ცოტა ხანი, მასთანაც ვიქნები. ბაბა? მამა? ნაცადე, ალბათ მარტო ყოფნა უნდა. ცოტა მეც მომეცი. არა. მომეცი, უკვე ბევრი შეჭამე. გავუშვი. რატომ მართმევ? ხედავ როგორია, როცა საჭმელს გართმევენ. გავუშვი. არ მოგცემ. გადი. ვეღარ შეჭამ. გადი. ღმერთო ჩემო. მადლობა ღმერთო, რომ ამ დღეს მოვესწარი. რაზე ამბობ? უკვე დილიდან ბევრს ჭამ. უყურე ამას. Soracağım sana bunu. Yazdım. იცოდე მოგეკითხება. სულ წუწუნებ ხოლმე, რომ კინანმა გაგამწარა, მაგრამ არც მე დამკლებია ბერენისგან. ბავშვობაში საყვარელი სათამაშო მქონდა. ბადუში. ბადუში? ნუ დამცინი. მარტო ამის გამოთქმა შემეძლო. მამამ გერმანიიდან ჩამომიტანა, ისე მიყვარდა, რომ თამაშისთვისაც მენანებოდა. ბერენი ეჭვიანობდა ხოლმე, ასე რომ მიყვარდა ეს სათამაშო. ერთხელ ჩუმად მომპარა, როდესაც ვიპოვე. ბუხარში შეაგდო. საწყალი ბუდაში მხოლოდ ფოტოებში დარჩა. Resimlerde kaldı. იამან. იამან. Efendim. ბატონო. შემომიერთდები? Aa, yok ben içmem. არა, არ Çıkacağım ვსვამ. zaten birazdan. მალე გავდივარ. აა, nereye? სად? Sen iyileştin mi? შენ გამოჯამრთელდი? Daha iyiyim. უკეთ ვარ. İlacımı buldum. მივაგენი ჩემს წამალს. Yok, sağ არა, ol. მადლობა. Bence sen de biraz შენც დაისვენე ცოტა და ფანჯარა დახურე. Yat yat canım sıkıldı. დავიღალე. Hadi gel biraz oturalım. დასვენებით. Kaç gün oldu? წამოდი ცოტა ვილაპარაკოთ, რამდენი ხანია აქ ვარ, შენ კი სულ მიდიხარ. ნორმალურად ვერც კი ვისაუბრეთ. Ya yok çıkmam lazım. Açık bir yer bulursam. არა, უნდა წავიდე, თუ მაღაზია იყო სადმე ღია, ჩემ შეყვარებულს საჩუქარს ვუყიდი. Tamam. კარგი. Anladık. გასაგებია. Kız arkadaşın ვიცი რომ var. შეყვარებული გყავს და არაა საჭირო ყოველ ჯერზე ამის შეხსენება. Hadi eyvallah. კარგი, ნახვამდის. Dikkat et თავს sen. გაუფრთხილდი. Üşütme. ძლივს გამოჯამრთელდი. Gevşemeyeceksin. İyi teşekkürler. კარგი, მადლობა. Hadi bay bay. ნახვამდის. ალო. ალო? ლელა. ლეილა. Yok şans. შანსიც არ მაქვს. შეუძლებელია, ყურადღებასაც არ მაგცემს. Ne yaptı? რა ქნა? Ne yapsın? რა უნდა ექნა, სულ გარბის. სამსახურიდან დავეთხოვე, ვუთხარი რომ ავად ვარ და სულ მარტო დავრჩი. Kaldım. Ay öf ya var ასეთი პრინციპები აქვს. იპოვი რამე გზას. bir yolunu. Ne yapayım kızım? რა გავაკეთო, გაიქცა და ღმერთმა იცის როდის დაბრუნდება. Arya, არია, გთხოვ. დღეს ბოლო დღეა. გთხოვ, მაჩვენე რა შეგიძლია. ეს ბიჭი მართლა მჭირდება. Bana lazım gerçekten. Valla bilmiyorum. არ ვიცი. Ya ne oldu? რა ხდება? Hayır, normalde ასეთ რაღაცეებს არ პატიობ ხოლმე. ისეც ძალიან გაგიკრძალდა. შენგან თავი ჯერ არავის დაუღწევია. Ne არ yani, მოგეწონა? beğenmedin mi? Yok. არა, მომეწონა. საყვარელი ბიჭია. Çocuk. მაღალი დონის, ძალიან ლამაზი. Acayip მაგრამ არ yakışıklı ვიცი. ama Ne bileyim. მაგრამ რა? მიდი ვერ დავიჯერებ, რომ არ გამოგივა. შენც ხომ გაწყობს? გახალისდები. ძალიან გთხოვ, დღეს ბოლო Ne დღეა. olur hadi bugün son gece tamam mı? İyi tamam კარგი. peki. Ararım დაგირეკავ duruma მერე. göre. Tamam. კარგი და მერე კი ოღონდ კარგი ამბებით, Güzel კარგი? haberlerle dön bana. Tamam mı? კოცნი. Hadi öpüyorum. Tschüss. Ne olmuş? რა ხდება? Maalesef სამწუხაროდ არ უღალატია. bir gelişme yok. Senin bu arkadaşın inşallah bir იმედია halta შენი მეგობარი რამეში გამოგვადგება. Normalde çok ძირითადად სწრაფადვე აგვარებს ხოლმე საქმეს. parmağında oynatır ama ყველა ბიჭს თავის ჭკუაზე ატარებს. Kaçta dönüyormuş? რომელ საათზე ბრუნდება? akşam herhalde. ალბათ საღამოს. İyi tamam. Hey, კარგი. kimseye bir şey söyleme. არავის bizden უთხრა, çıktığı თორემ anlaşılır. მიხვდებიან, რომ ჩვენ შეგვატყობინეს. კარგი. ყველა აღფრთოვანებული იქნება. მეც ეგრე ვფიქრობ. ნეტა კმაყოფილები იქნებიან? რას ამბობ, ყველა გაგიჟდება. კარგი კი არა, ძალიან მაგარი იქნება. იამანი 6 დღეში დაბრუნდება, უნდა მოვემზადოთ, რომ ყველაფერი გარანტირებული იყოს. რა თქმა უნდა, ეს მოვლენა ყველაფერს შეცვლის. იმედი მაქვს. Ben çok ümitliyim ya. Peki Eylül'ün haberi ეილულს ეცოდინება? ეილულმა ახალი ფოტო დადო თავის ბლოგში, რა ლამაზია. მეც მენახე. რა კარგად გამოვიდა. მირამ არ უნდა იცოდეს. მაგრამ ეილულს აუცილებლად უნდა მოუყვეთ. Bence de. მეც ეგრე ვფიქრობ. უნდა იცოდეს. Haberi olsun. Mor Menekşe benim hep çok sevdiğim Kayahan şarkılarından bir tanesi. Kim? ვინ არის? İnsana kendini çok iyi hissettiren, çok pozitif. ურკუმი. Ayrıca kendimi çok da şanslı hissediyorum çünkü bu şarkının yıllık hayat arkadaşım, çok şey öğrendiğim hocam, aşkım, stüdyo yaşamımız. გამარჯობა. გამარჯობა. Açmayacaksın. მეშინოდა რომ არ მიპასუხებდი. სხვა გზა არ მქონდა. Mira bak kaç მირა, რამდენი დღეა ვცდილობ არ გნახო. Okula gelmedim. არც სასწავლებელში მოსულხარ. ველოდები რომ ყველაფერი დაწყნარდეს. Son zamanlarda yaşananları bir hazmedelim diye bekledim. Pardon sen. ბოდიში, მაგრამ რა უნდა დაწყნარდეს? Tamam tamam bak ya. კარგი, კარგი, თავს ნუ დამესხმები. შესარიგებლად დაგირეკებ. Sonsuz bir barış için açtım bu telefonu. İstemem. არ მინდა, მადლობა. Lütfen ama. ნუ ამბობ ასე, მომისმინე. Gerçekten ყველაფერი ისე არ არის, როგორც შენ ფიქრობ. ვიცი, ერთმანეთს ვაწყენინეთ, მაგრამ მინდა რომ მოგიბოდიშო. ოღონდ ასე, ტელეფონით არა. სადმე დავსხდეთ და დავილაპარაკოთ. კარგი, ურკუმ, უკვე მომიბოდიშე. ისედაც ვიცი, რასაც მეტყვი. Hayır hayır. მოდი ნეიტრალურ ტერიტორიაზე შევხვდეთ. Bak tarafsız bölgede buluşalım. Sen შენ აირჩიე. ya da ben yarın კლუბში ერთი ადგილი დავჯავშნე. იქნებ წავიდეთ. მშვიდად ვივახშმოთ. Yemek yiyelim. დედა შენი საქმეზე მინდა რაღაც გითხრა. Hayır dedim. Ayrıca ახლა annemin მითხარი. kaçırılmasıyla ilgili არა, ძალიან მნიშვნელოვანია. söylemek istediğim bazı მინდა რომ şeyler var. პირადად შევხვდეთ. და გეტყვი. Ne söyleyeceksin şimdi söyle. ახლა მითხარი. Yüz yüze konuşalım. არა, არა, გთხოვ, პირადად შევხვდეთ. Peki. კარგი. Teşekkür ederim. მადლობა. Yarın görüşürüz. ხვალ შევხვდებით. İyi geceler. ღამე მშვიდობისა. Kaybolacak მთელი ღამე ასე უნდა დაიკარგო ხოლმე? Geldim. მოვდივარ. Geldim. მოვდივარ. Önemli bir iş hallettim. მნიშვნელოვანი საქმე მოვაგვარე. Ne diyor? რა გითხრა? İstiyor. შეხვედრა და მობოდიშება უნდა. ვახშამზე დამპატიჟე მარადიული მეგობრობის აღსანიშნად. İstiyormuş. მინდა დავრწმუნდე, რომ მუდმივად იამანის შეცდომის მოლოდინში არ იქნება. Emin olmak istiyorum. O biraz zor რთულია, მაგრამ რას ვიზამთ? Neyse. Yalnız var ya Altın იცი, ვგიჟდები, რომ ალტუნ კოიაში ყველაფერი იგივეა. საზაფხულო წვეულება, წლის ბზინვარება, წლის სინათლე, მარადიული მეგობრობის ვახშამი. Hep karanlıkta. Site yüzünde. Evet. 1,5 senedir çalışıyordum. Bitmemişti. Bitene kadar bütün günü uyumayacağım. O neymiş ya? აბა რა ხდება? Bayağı kanatarak geldi. Ciddi bir mazoşist bizim. Ondan sonra şarkıyı bitirmiş. Aliko? ალი. Beni uyandırdılar. Elimde kalem kağıt, kağıda bitti diye yazmışım. Hayırdır oğlum dert? პრობლემები გაქვს? Müzik dinliyorum. მუსიკას ვუსმენდი. Sabah bir şey konuşmuştuk. დილით რაღაცაზე ვსაუბრობდით, მოვაგვარე ეგ საქმე. გადავიფიქრეთ, ეგ როგორც საჩემო არ არის. Oğlum bir şey mi oldu? რა მოხდა? Erkek arkadaşım. შეყვარებული ყავს. O mu söyledi? თვითონ გითხრა? Hayır canım. არა, არაფერს მეუბნება. ადამიანადაც არ მთვლის. Beni adam yerine მე თვითონ მისულელი რაღაცეები. Ben de zaten მეთქი öyle პირდაპირ mahalleye ჩამოვა yeni ჩვენს ქალაქში, ჩვენს რაიონში. Başka bir şeyden değil yani. Oğlum işte en başta. კარგია რომ გაიგე, შეყვარებული თუ ყავს. Sevgilisi varmış. Evet. კი. Evet. კარგია რომ გავიგე. İyi oldu öğrendim. თან რა სიყვარულზეა ლაპარაკი? Zaten öyle iki günde ორ neyin დღეში. sevgilisi ki bu. Bendeki can უბრალოდ sıkıntısı თავს işte. ცუდად ვგრძნობ. Oğlum olur mu öyle şey? და ასე შეიძლება? Sevgi dediğin öyle bir şey değil ki. სიყვარულში ასე არ ხდება. Yani iki senede de olur. შენც iki günde de. გექნება. მთავარია სიყვარული ლამაზად მიაწოდე. yakışır şekilde taşımak. ასეთ სიტუაციაში კი ზრდილობიანად დაიხიო Nerede უკან. olan da böyle bir durumda kenarda durmak yakışır. Değil mi? ხომ ასეა? კი. Hadi toparla kendini. თავი ხელში აიყვანე. სელიმ. Selimciğim. სელიმ. Ender. გისმენ. Hadi kalk canım. ადექი, ჩაგეძინა. Rüya görüyordum. რაღაც სიზმარი ვნახე. Özür dilerim. ბოდიში. Hadi tutulacaksın. ადექი, არ გაცივდე. Uykun açılmadan სანამ çıkıp ძილი გაკიტყდება, ადი ზევით და წადი. Sen yatmıyor musun? შენ არ წვები? Biraz hava ცოტა alayım სუფთა yatacağım. ჰაერს ჩავყლაპავ და დავწვევი. კარგი, ღამე მშვიდობისა. Ne oldu? რა მოხდა? Çok huzursuzum. რაღაცაზე ვნერვიულობ. დალაპარაკება მინდა. Kimse yok. არავინ არაა. Çalışanlar მოსამსახურეებს yattı, rahatça ძინავთ. konuşabiliriz. შეგიძლია მშვიდად ილაპარაკო. Niye huzursuzsun? რაზე ნერვიულობთ? Olayla ilgili ვინმემ biri bir რამე şey mi გაიგო? öğrendi? Hayır. არა. Mira dışında მირას kimsenin bir გარდა şeyden არავინ არაფერს şüphelendiği yok. აჭვევს, მაგრამ Ama bu ამან kuşku ურთიერთობა aramızı გაგვიფუჭა. çok daha kötü bir hale getirdi. ჩემს გამო კიდევ უფრო დაძაბულია. როდესაც მის დაავადებაზე ვფიქრობ, კიდევ უფრო ვნელობ. ამიერიდან მინდა მშვიდად იყოს. ის აკეთოს რაც უნდა. იმასთან იყოს ვისთანაც უნდა. Nasıl yani? ეს როგორ? Ben sizden მხოლოდ ერთი რამე გთხოვეთ, მხოლოდ ერთი. Bir şey. Sizin için არ მითხრათ, რომ ყველაფერი, რაც თქვენთვის გავაკეთე, უაზრობა იყო. უაზრობა არ ყოფილა, მაგრამ შეეშვი მირას. როდესაც ურთიერთობა გაგიფუჭდებათ, მის ცხოვრებაში ვეღარ ვიღებ მონაწილეობას. საბოლოო ჯამში მაინც შენ იმარჯვებ. არ დაგავიწყდეს არაბებთან დადებული შეთანხმება. ჩემს გარეშე ამას ვერ შეძლებდი. Evet. მართალია, მაგრამ ჯერ არაფერზე არ მომიწერია ხელი. Asım Şekip Kaya როდესაც ასიმში კიპკაი რაიმეს იეჭვებს, ყველაფერს ბოლო მოეღება. ვერაფერს იეჭვებს. ის მხოლოდ ფირმიდან ჩემს გაგდებაზე ფიქრობს. შენ შეთანხმება დადე. გაყიდე სახლები და მიიღე შენი ფული. დანარჩენზე ასიმა იფიქროს. დეიდა. მანდ რას აკეთებ? წამოდი. წამოდი. ჩუმად გაჩუმდი. რა ხდება? დეიდა მტრის ტერიტორიაზე გადავიდა. სედეფ. რას აკეთებ? ჩუმად. გაჩუმდით. თავდასხმა. თავდასხმა. ყველა პოსტს, ყველანი თავშესაფარში. ყველა პოსტის საყურადღებოდ. დეიდა, ერთი ჭიქა წყალია მომიყოლი. მადლობა დეიდა, დიდი მадლობა. Teşekkür ederim. Ölmüşlerinin ruhuna değsin. Sağ ol teyzeciğim. Bir bardak su sağ ol. ვეღარ მოვითმინე. რამდენი დღე გავიდა. Seni çok özledim. მომენატრე მირა. მეც საყვარელო. და აქ ვარ. Ne iyi ettin de geldin. კარგია რომ ჩამოხვედი. Sevineceğini biliyordum. ვიცოდი რომ გაგიხარდებოდა. რას აკეთებ, რა ხდება? ხვალ მიემგზავრები. მინდოდა ლამაზად დაგმშვიდობებოდი. ძალიან მომწონხარ. გეყოფა. ღმერთმა დამიფაროს. გახმოვანებულია აჭარა ნეთქომის მიერ. ჩვენს პორტფოლიოს იყენებს. მომწოდებელია. ანუ სუ და საიდუმლო პარტნიორია. რა თქმა უნდა, კლიენტი იპოვა. მერე გაყიდოს თქვენი საქმისთვის ხომ კარგია? არ მესმის. ეს სხვა საქმეა. დღეს შეიძლება სახლები გაყიდოს, აიღოს ფული და მშენებლობა დაასრულოს, მაგრამ ამ შეთანხმების გამო ფულს მხოლოდ რამოდენიმე წელში აიღებს, პროცენტებით. Sattığı evleri 5 yıl sonra o günün değerinden geri alma garantisi veriyor. Yasal mı bu? ეს კანონიერია? ჯერჯერობით კი. ხუთ წელში კი ფულს ჩვენს კომპანიას მოსთხოვენ ამ ქალის გამო. Onun tabiriyle. და პრობლემები მერე დაიწყება. საზიზღარი ურკუმი. ასიმში კიპკაის ფული აიღო. თავისი რეპუტაცია შეინარჩუნა. კლიენტები უპოვა. მერე პრობლემებს ჩვენ აქ გვკიდებს. საზიზღარი. Ya ne yapacaksınız? რა უნდა გააკეთოთ? Nasıl engel olacaksınız? როგორ შეუშლით ხელს? Henüz anlaşma თქვი რომ შეთანხმებაზე ჯერ ხელი არ მოუწერიათ, არა? Madem müşteri თუ კლიენტი თქვენია, პორტფოლიოც თქვენია. თან მშენებლობის პარტნიორებიც ხართ. Değil mi? Evet. მართალი ხარ. პირველებმა ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ. კი. Müşterin var mı? კლიენტები არიან? არიან. პორტფოლიო არის? არის. რაღაც უცდი. Ne yapayım? წადი რამე გააკეთე. Sen de satsana. შენც გაყიდე, იყიდე. Sen de satsana, sen de satsana. Vay vay sen de satsana. ეხლა მათთან დრო 2 საათი წინა. ანუ 3 საათია. სამი? ასე გვიანია? Eyvah! თავი ქუდში გვაქვს. ყველაფერი გამოვა. კარგი, ცოტას წავიმუშავებ, სანამ გაიღვიძებენ. Tamam ben adamlar ცოტას kalkana kadar biraz წავიმუშავებ. daha çalışmaya gidiyorum. შენც გაყიდე. გაყიდე. Ne yapacağım ben ya? რა გავაკეთო? Nasıl yetiştireceğim? როგორ მოვასწრო არ ვიცი. Efendim Mert'ciğim. გისმენ მერთ. Alo Uzay. ალო უზაი, როგორ მიგდის საქმეები? Vallahi kolayladım birazdan. ცოტა დამრჩა, მალე დავამთავრებ. მართლა? Tamam. თუ ამთავრებ იქნებ, მეც მომეხმარო. Sonra bana gelsin. შეხედე რა გავაკეთე, იქნებ იდეა მომაწოდო. Yaptıklarıma bakarsın bir fikir verirsin bana ha? Yok ben evde არა მგონია ინსტრუმენტები დამიმთავრდა. Ya benim alet bozuldu. ალჯაის ველაპარაკებ. Gel burada çalış. მასთან მოვედი, აქ ვმუშაობ. ზედა სართულზე სახლი აქვს. თან ჩემს ნამუშევრებს თვალს ადევნებს. Arada yaptıklarıma da bakıyor. Emin adımlar. თან წინ მივიწევ. Ben senin niyetini ვიცი რასაც აპირებ, მხოლოდ დროის გატარება გინდა. Konunun derdindesin tamam mı? დადე ყურმილი, ახლავე მოვალ. Saçmalama ya. სისულელეებს ნუ ამბობ. დაკიდე ყურმილი. Kapat. Ya Mert მერტ არ გინდა. Ya Mert yapma. Kapat. დაკიდე ყურმილი. ამაზე იქამდე უნდა გეფიქრა, სანამ ალჯაისთან წახვიდოდი. დაკიდე. ამას შეხედეთ, ბირი. რომ არ დამერეკა, არც მეტყოდა რომ ელაპარაკა. Olcay'la konuşuyormuş. როდის აქედანაა ქალბატონი მხოლოდ ალჯაი. Olcay oldu çakal. Yaman. იამან. Ne arıyorsun oğlum sen? ჩანთებით რატომ ხარ? ღამის ტევით მოხვედი? Yatıya mı geldin? როგორ ხარ ძმაო? İyidir. კარგად. İyileşme çalışmaları. ვცდილობ გამოჯანმრთელდე. შენ რატომ არ ხარ სახლში? მე მივიხმარები. Gezmeye tozmaya. არ გინდა ზედმეტი ფული დახარჯო, არა? უბრალოდ შენს სანახავად მოვედი. Bırak numaraları ya. კარგი ხო, თავს არ მოვიგატუნებ, სახლიდან გამოვიქეცი. Ben sıkıldım çıktım. Deplasmanda gol ზღვის ბაღში გაისეირნე? Beni uyarırken. და კიდევ მე მაფრთხილებ. შენი აზრით გავრისკავდი? Oğlum, რომ დაბრუნდები, მირას მედალი გამოვართვი. უთხარი რომ გოგომ შეგაშინა და გაიქეცი. Kaçıyorum demiyor da. Sen beni bırak da kendi dalgana შენ მეშვიდად თავს მიხედე. Oğlum burada აქ ყველაფერი რიგზეა. ყველაფერი კარგად მიდის. Bende işlem tamam. Ya. მართლა? Görelim mi? მაშინ გაიარე. მე შემოგხედავ. Arkada kalmasın. მთელი ღამე მუშაობდნენ. ქალბატონმა სუდანმა მითხრა, რომ მთელი ღამე იმ ადამიანის სახლში იყვნენ. ახლა კი პრეზენტაცია აქვთ. ტელეფონი ისევ გამორთო. Telefonu yine kapalı. ასე დადექი, ძალიან ლამაზია. Yani ne პირველივე დღიდან რა ტემპია? ერთი ამა შეხედე. Yüzümü çekmiyorsun. სახეს ხომ არ იღებ? არა, არა. მოდი მანახე. კარგად გამოვიდა. შემდეგ კაბებზე გადავიდეთ. Olur. Sen hiç yorum კარგი, რატომ არაფერი არ მითხარი? Yani რა გითხრა? ne diyeyim? ჩანს რომ დაიღალა. მაგრამ საბოლოო ჯამში თავის მიზანს მიაღწევს. ღმერთმა ქნას. Hayır. არა, ჯერ კიდევ აქ არიან. ჯერ ბევრი საქმე გვაქვს. კარგი, კარგი საქმის მიხედო. ეილულთან წავალ. Peki efendim. კარგი ქალბატონო. ხომ არ მოდის ჯერ? Rahat olsun dedi. თქვა რომ არ ინერვიულოთ. Sizin evine oradan თქვენს geçiyormuş. სახლთან Orada მიდის. bekleyecek. იქ დაგელოდებათ. İyi, tamam. კარგი, მადლობა. Bakayım ne giyiyorsun? მანახე რას იცომ. Ne? Bize mi რა? gidiyor? ჩემთან მიდის? Ay nasıl özlemişim. Nasıl özlemişim kokusunu. როგორ მომენატრე, მისი სუნიც მენატრება, ჩემო საყვარელო. მადლობა დახმარებისთვის. Hakkınızı helal edin. Çok emeğiniz ჩემთვის geçti. ძალიან ბევრი გააკეთეთ. რას ამბობთ, ეს თქვენ დაგვეხმარეთ. გთხოვთ ნებისმიერ დროს მოდით, არ მოგერიდოთ. მადლობა. İyi günler. კარგ დღეს გისურვებთ. ალო, კამზე? ქალბატონი სუდე მოდის. კარგი საყვარელო, მოგვიანებით დაგირეკავ, უკვე შეხვდნენ. ქალბატონო ნივინ. აქ სალაპარაკოდ ვერავის ვხედავ. მომისმინეთ. პრობლემა მარტო ჩემთან გაქვთ. მაგრამ ჩემ შვილს ნუ შეეხებით. მისი და იამანის ურთიერთობაში ნუ ჩაერავით. მათ მომავალი აქვთ. Çünkü onların bir geleceği var. შენი შვილიც გამოჯანმრთელდება. Oğlun da iyileşmiş. მხოლოდ მე დამწყელი. olarak bana lanet et. გემუდარები. ოღონდ ჩემ შვილს არაფერი დაუშავო. ანუ გაგახსენდა რომ შვილებიც გყავს. რაღაც მაინც არის. Bu da bir şey. საშიშროებამ ჩაიარა. ქალბატონი ნივინი მიდის. რა კარგია. მოდი საქმეს მივხედოთ. მირა, მოიმატე? არა, რა შუაშია. უბრალოდ ელვა ვერ შევკარი. ერთი წუთით. Canım. ალო? Alo, ne yapıyorsun prenses? როგორ ხარ პრინცესა? İyi. Eylül'le şu siteye კარგად ვარ მე და ეილული საიტებისთვის ტანსაცმელს ვიღებთ. წინაზე ხომ აქ დამტოვე. Ha, güzelmiş. მშვენიერია. Sen ne yapıyorsun? შენ რას აკეთებ? Ben de საავადმყოფოში ვარ. Kenan'ın yanında. კინანთან, ამაღამ შეიძლება მობილური გამეთიშოს რამდენიმე საათით. Telefonum kapalı olabilir. Niye? რატომ? დარეკვამდე რატომ არ ფიქრობ, რა უნდა თქვა? Niye düşünmüyorsun? Ha, şey, კინოში წავალ კინანთან ერთად. რამდენიმე საათით გამაუშვებენ. Tamam. კარგია. Sen ne yapacaksın? შენ რას გეგმავ? Bizim ალბათ ცოტა გაგვიგრძელდება გადაღებები და რომ მორჩებით, რომ უთხრა ურკუმს ხვდები გამიბრაზდება. რომ მორჩებით, ეილულთან ერთად ვიმახშმებ. მე ვერ შევძლებ წამოსვლას. ბოდიში. Ha, bütün gece kulüpte mi olacaksın? მთელი ღამე κλუბში იქნებით? Yani bütün gece olmasa კი, ანუ მთელი ღამითაც არა. Sinemadan çıkınca კარგი, კინოდან რომ გამოვალ დაგირეკავ. Tamam canım, ben de seni öpüyorum. კარგი საყვარელო, მეც გკოცნი. Nasıl özledim var ya. მე და იცოდე როგორ მომენატრე. Ben de seni მეც ძალიან მომენატრე. Tabii şu muhteşem. ლამაზი შეხვედრა გვექნება. Kesinlikle. აუცილებლად. Hadi seni მიყვარხარ. Seni seviyorum. მეც მიყვარხარ. Niye yalan? რატომ უატყუე? Çünkü Orkun'u bu akşam იმიტომ რომ დღეს ურკუმს ხვდები. Aman Mira, მირა, sen de ძალით iyice აპროვოცირებ. kaşınıyorsun yani. აბა რა ვქნა? Mecbur kaldım. იძულებული վარ. Yemekten sonra ვახშმის მერე მოუყვები ყველაფერს. Ne olur sen de იქნებ benimle ჩემთან gel, ერთად tamam mı? Lütfen beni წამოხვიდე. yalnız bırakma. მარტო არ დამტოვა. Olmaz. არ გამოვა. Ben Mert'e söz მერც verdim დავპირდი. vallahi. Bugün de görüşemezsek გამიბრაზდება artık თუ არ hır çıkar. ვნახავ. Dün de görüşemedik zaten. Ya of Eylül ya. ეილულ. Yaman, იამან, her şey için teşekkürler. ყველაფრისთვის დიდი მადლობა. Bırak şimdi teşekkür. ნუ მიხდი მადლობას. Gerçekten. Bak tedavi için ödediğim ფულით რაც გადაიხადე, არაფერია შენს დახმარებასთან შედარებით. Ben neredeyse senin ლამის მომავალი დაგინგრია, შენ კი ჩემს მომავალზე ზრუნავ. Bana yeni bir gelecek kurmak için uğraşıyorsun. ერთი რძით ვართ გაზრდილები. İkimiz de aynı sütü emdik ama ძმაზე მეტი ხარ ჩემთვის. sen insanlık konusunda abine fark attın. ასე ნუ ამბობ, შენი ჯანმრთელობა ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Huzuru için çok önemli. რაც გადავიტანეთ წარსულში დარჩება, მაგრამ ყველაფერი კარგად უნდა გაიაზრო, კარგი? Herkesten çok senin azmetmen gerekiyor. Sen merak etme. არ ინერვიულო ძმაო. Görünen yaraların სულიერი დრავმების განკურნება უკვე ჩემზეა. Buradan sapasağlam döneceğim. აქედან სრულიად ჯანმრთელი გამოვალ ისე, რომ სინდისის ქენჯნა არავინ არ იგრძნოს. ღმერთმა ქნას. შეხვედრამდე. Görüşeceğiz. შეხვედრამდე. Görüşeceğiz de. შესაძლოა მხოლოდ აქ შევხვდეთ ხოლმე, მაგრამ ასეთია ცხოვრება. Hayat bu oğlum. ჯერ არ ვიცით რა მოხდება. Tamam tamam. კარგი, მიდი, მიდი. მნიშვნელოვან მომენტში მოვედი. Thank you. დიდი მადლობა. My brother is in ჩემი ძმა თქვენს ხელშია. მადლობა. მადლობა. რა უთხარი? რომ შენს თავს ვაბარებ. ყოჩაღ ძმაო. ამ გოგოს მე მივხედავ. ყოჩაღ. მიდი წადი, თავს გაუფრთხილდი. უნივერსიტეტს და სტიპენდიას მიხედე, კარგი? კარგი. თქვენ შეყვარებულს საუკეთესო სურვილები გადაიცით. რა გითხრა? არ გეგონოს რომ ვერ დაგიჯერ. Mira'ya selam söyle dedi. მირას მოკითხვა გადასცა. კარგი. ჩემგანაც გადაეცი. Arayacağım. დაგირეკავ. ნუ გძინავთ ახალგაზრდებო, გაიღვიძეთ. გაიღვიძეთ. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. არ გავხართ მხატვრებს, რომლებიც მალე კომიკსს გამოუშვებენ. სად არის ენერგია? სად არის მონდომება? Nasıl yani? რა თქვით? სწორად გაიგეთ. ცოტა ხნის წინ გადაწყვეტილება მივიღეთ. თქვენ წიგნს გამოვცემთ. რა მაგარია. Harika bir haber. არ ინანებთ. Teşekkür ederiz. Hiç pişman olmayacaksınız. Ben de öyle umuyorum. ჩემთან ასეთი რაღაცეები არ ხდება. მოდით ახლა გეგმები განვიხილოთ. დღეს საღამოს წვეულება იქნება, რომელიც ჩვენ წინასწარ დავგეგმეთ. ჩვენ ვაპირებთ, რომ ამ წვეულებაზე წარმოვადგინოთ ეს პროექტი. ამიტომ ვიჩქარე. მშვენიერია. იქ თქვენ გაიცნობთ სხვა კომპანიების რედაქტორებს. ოჯახური წვეულებაა. თქვენ ახლა ოჯახის წევრები გახდებით. რა კარგად თქვით. Çok seviniriz. ძალიან მოხარულები ვიქნებით. მაშინ სახლში წადით, ცოტა დაისვენეთ, საღამოს არ მინდა თქვენი მტქნარების და გამოუძინარი სახეების დანახვა. კარგი? Siz hiç merak ნუ etmeyin. ღელავთ. Görüşmek üzere. იქ შევხვდებით. კარგი, კარგად იყავით. Oh, oh, nasıl kitap da çıktı. Oh, oh, წიგნი გამოიცემა. çıktı. Oh, oh, nasıl da çıkıyor. Oh, oh, yandan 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 yandan. Oh, oh, yandan yandan. რა ორპირი ადამიანი ხარ. ქალის თანდასწრებით რატომ არ გამოხატავ შენს ბედნიერებას? მადლობა, კმაყოფილები დავრჩით. Oğlum biz bugüne bugün kitabı basılı ჩვენ ხომ წიგნის მხატვრები ვართ. ოლჯაის თვალში სხვანაირად უნდა ვჩანდეთ. ისევ ოლჯაის ეძახი, ის ხომ ჩვენი უფროსია. Patronumuz ya. Ama bu ეს ხელს არ მიშლის მის შებრმაში. ძალიან ძალიან ბოროტი ხარ, ძალიან. Bana bak sakın elini ილულის წამოყვანას ხომ არ აპირებ? რატომ? Nasıl neden? წვეულება ხომ ოჯახურ წრეში იქნება, ხომ გვითხრა? Eylül'le biz aile sayılırız. მე და ილული ოჯახის წევრებად ვითვლებით. ქალმა სპეციალურად თქვა ოჯახურ წრეში იქნებაო. Tamam kardeşim. კარგი ძმაო, კარგი. O saatte havalimanı. ამ დროისთვის აეროპორტში ვიქნები. Yok ya kaçırır mıyım onu? არა, ასეთ რამეს როგორ გამოვტოვებ? Bakıp bakıp კამერაც კი მოვამზადე. Tamam birader hadi görüşürüz. Bay bay. კარგი, წარმატებები. Ne oluyor kim o? რა ხდება, ვინ იყო? Bir arkadaş ya. ერთი მეგობარი, Askere uğurlayacağız უნდა da დავხვდე. Onu konuşuyorduk. Ha iyi. კარგი. Ali de geliyor. ალიც onu da წაიყვანე, götür, თორემ canı მოიწინა. sıkılır çocuğun. Bakarız. ვნახოთ. კარგი მერთ. მარტო წადი ოჯახურ წვეულებაზე. არა, არ მოვალ. Yok ben gelmeyeceğim. Ben programımı ისედაც დაგეგმილი მქონდა დღევანდელი საღამო. კარგი, კოცნი, კარგად. Hoşça kal. იქიდან გამომდინარე, რომ იქ არ მიდიხარ, ჩემთან ერთად წამოხვალ. არა, დაგტოვებ, იმიტომ რომ მერთის ოჯახურ წვეულებაზე წავალ. როგორი ცუდი ხარ. Hadi gidelim. მოდი წავიდეთ, არ მინდა მისი დანახვა. ვახშმამდე რა უნდა აკეთო? ჩვენთან წამოდი. ვიღაცას მინდა შევხვდე. საიტიდან. კარგი, მაშინ მიგიყვან. Tamam mı? Anlaştık კარგი, mı? შევთანხმდით. ჩემი აზრით ძალიან დიდი სისულელეა. რატომ აკეთებთ ამას? არ მესმის. უბრალო ხუმრობაა, გავერთობით. ძალიან ცუდი ხუმრობაა. Bir şey olmaz lütfen. არაფერი არ მოხდება. დადე ფოტოები, კარგი? და იამანიც დათაგე. Hashtag de yap Yaman diye. ამ ბიჭს ძალიან უყვარს თავისი შეყვარებული. ძალიან სამწუხარო იქნება. ვიცი, ამიტომაც ვაკეთებთ. მათი ურთიერთობა არ დაზარალდება. ნუ დარდობ. გავერთობით და მეტი არაფერი, კარგი? გააკეთე ეს. გთხოვ. Sen yap dediğimi. Hadi. Thank you, Mr. Ali. დიდი მადლობა. Yeah, sure. რა თქმა უნდა. Thanks again. დიდი მადლობა. Looking forward to see you. შეხვედრამდე. Bye. კარგად. Tebrik ederim მადლობა babacığım. მამიკო. უურკუმი შოკში იქნება. საქმე ვისთან დაიჭირა. გზაც მოვუჭერით და ქუსლიც დავაჭირეთ. სწორედ ასეა. საქმეც მოვაგვარეთ და ინვესტიციაც ჩვენზე გადმოვიფორმეთ. გილოცავ, ყურადღებით იყავი. ყოჩაღ. Bundan sonra tamamdır. დღეიდან პირდაპირი მნიშვნელობით პოსტზე ვარ. Sude'nin evinin etrafında თვალს არ მოვაშორებ იმას, რაც სუდას ოჯახში ხდება და მის გარშემო. Peki sence ne როდის zaman ამუშავდება? farkına varacak? Birkaç ay sonra. რამდენიმე თვეში. Ama giden ვინც ცეცხლს არ უფრთხის, თვითონ დაიწვება. Bana ნახოთ ფულს საიდან იშოვის. iş öğrenecek. Baba gerçekten o kadınla konuşacak მამა, იმ ქალს მართლა უნდა ელაპარაკო? Evet. კი. Tozlu derede თუ საქმეები ცუდად წავა, უკეთესი იქნება. Ben nasıl რაც არ უნდა იყოს, ჩემი ფული ავიღე და საქმიდან გამოვედი. დანარჩენზე ორკუნმა იზრუნოს. Efendi düşünsün. სისხლის ანალიზი ზუსტ პასუხს იძლევა? Bastırın. Ne kadar geçti? მუჭი მოვუჭერეთ? რამდენი დღე გავიდა? ჩემი გამოთვლებით 15 დღე. თუ არა? Üç haftada böyle dersek. ვთქვათ, რომ სამი კვირაა. Bir ay, bir ayı geçmiştir. ალბათ ერთი თვე. Yani მინდოდა მეკითხა, რამდენი დღე გადაგიცდათ? Birkaç რამდენიმე დღე. O zaman kesin ამ შემთხვევაში ზუსტ პასუხს მიიღებთ. როდის იქნება მზად პასუხები? უბრალო ტესტის გაკეთება არ მინდოდა. ზუსტი პасუხების მიღება მინდოდა. მალე ჩემი საქმე რო ჩამოვა. სიურპრიზის გაკეთება მინდოდა მისთვის. Sürpriz yapacağım. დიდი დრო არ ჭირდება. მითხარით თუ სასწრაფოდ გჭირდებათ. Öncelik vereceklerdir. კარგით. დიდი მადლობა. როცა გეტყვით სუფრას მაშინ გაშლით. დიახ. სხვათა შორის შეგიძლიათ ცოტა დააბნელოთ განათება. Aydınlık çünkü. თორემ ზედმეტად განათებულია, კარგით. გისმენ ეილულ. როგორ გაქვს საქმე? ვახშამზე ხარ? Yok gitmedim. არა, არ წავსულვარ. Anladım. გასაგებია. მე მერთის წვეულებაზე მივდივარ. წუწუნებს. მოწყენილი ვარო. გეგონება სამსახურშია. მივალ გავიზიარებ მის დარდს. İyi yapmışsın. სწორედ იქცევი. მერთს რომ წამოვიყვან, ბურაკთან წავალ. შენ რას აკეთებ? Ne yapayım? რას ვიზამ? წავალ ორგუნთან, ვახშამზე. შენც წამოდი, იქ ყველა იქნება ორგუნის გარდა. არ ვიცი, მოგვიანებით დავილაპარაკოთ. არაფერია სალაპარაკო, გთხოვ მირა, წამოდი. Yani sen de gel bak. Tamam. კარგი. მოვალ. Ay tamam მშვენიერია, süper. დროებით. ესაა მოსაწყენი წვეულება. გამარჯობა. მე უზაის და მერთის მეგობარი ვარ. მობრძანდით. მერთ, აქ მოდი. ძალიან საყვარელი ბიჭები არიან, არა? კი, მერთი ძალიან სასაცილოა. ტკბილი და ძალიან ლამაზი. ხელები ფორთოხლით დამესვარა. წავალ საპირფარეშოში. ხო, ძვირფასო, გისმენ. მერთის გამომცემლობაში წვეულებაა და მეც აქ ვარ. რა თქმა უნდა. მალე წიგნს გამოსცემენ. მე როგორც შეყვარებულს მის გვერდით ყოფნა მომინდა. იძულებული ვიყავი მოვსულიყავი. რა თქმა უნდა, ეს ამის შემდეგ ხშირად მომიწევს, როცა დავქორწინდებით. მსგავსი საღამოები ხშირად ექნება. ვალდებული ვარ მივეჩვიო. კარგი, კოცნი. კარგად. თქვენ ეილული ხართ? დიახ? თავიდანვე გიცანით, მაგრამ ცხოვრებაში კიდევ უფრო ლამაზი ხართ. თქვენ სურათებიდან მიცნობთ? თავიდან როგორ ვერ მივხვდი. ესე იგი მერტი გიყვებოდა ჩემზე. ჩვენ არ გვქონდა დრო ამაზე სასაუბროდ. სხვათა შორის მე ოლჯაი ვარ. ძალიან სასიამოვნოა. ოლჯაი? მე თქვენ მამაკაცი მეგონეთ. Ben sizi erkek zannetmiştim. Oluyor öyle arada. ხდება ხოლმე. ეს ოჯახური წვეულებაა. კაცმა თქვა ჩემო პეპელა. Tamam Mert. კარგი მერთ. შენ წადი ოჯახურ წვეულებაზე. Dün gece sabahlarken თქვენც მთელი ღამე მათთან ერთად იყავით? კი, ჩემი სახლი ზემოთაა. Öyle mi? ხო? Ya Kelebek saçmalama. ნუ ამბობ სისულელეებს, რატომ დაგიმალავდი? თან არ მეგონა ქალი. Sanmıyordum ben erkek olduğunu ya. მე ის არ მახელობს. რატომ არ მითხარი? Ya არ იყო საშუალება. თან რა მნიშვნელობა აქვს ქალია თუ კაცი? შენ ტყუილი თქვი მერთ. სიმართლის თქმა და მოტყუება სხვადასხვა რამეა. მე კიდევ უფრო ვბრაზდები. Çok öfkeleniyorum. Eylül tamam yapma. კარგი, ნუ იქცევი ესე. ნუ აზვიადებ. ხელი გამიშვი მერთ. პეპელა სად მიდიხარ? ნუ ეძახი პეპელას. რა ხდება? შენ უზაიზე ეჭვიანობ და თვითონ არ უშვებ ხელიდან არც ერთ საშუალებას. ორმაგი სტანდარტები. Çifte standarta bak. Ya ben hangi fırsatı რა ორმაგი სტანდარტები, რა საშუალებები? Ya არ უთხარი რომ ოლჯაი ქალია და პრობლემებიც აქედანაა. Vay Olcay Hanım. ქალბატონი ოლჯაი უბრალოდ ოლჯაი გახდა უკვე. გარეწა რომ შენ არ ეძახი ასე, თავიდან ოლჯაით ახსენებდი. შენ ძვრები იქ სადაც მე გამოგათრიე. Göğüslerin içine düşüyordum. Ben seni çıkarttım oradan. Bir dakika, bir dakika, bir dakika. ერთი წუთი წეღან შენ ბრაზობდი რომ ჩემი სურათები უფრო მოეწონა და ახლა აღარაა საჭირო ყველაფრის ჩემზე დაბრალება. რა დაგაბრალე, უბრალოდ ვცდილობდი ჩემი სამსახურის დაცვას. კისერზე თუ ჩამოვეკიდები ჩვენ ქუჩაში ამოვყოფ თავს. რა მე კისერზე ვეკიდები? თუ ასეთი ერთგული ხარ, რატომ ატყუებ გოგოს? რატომ მოატყუე კაციაო? არ იყო საშუალება რომ მეთქვა. და საერთოდ შენ რატომ ერევი? რატომ? რა შენი საქმეა? რას ქვია რატომ ერევი? შენ მკითხე და მე გიპასუხე, გოგო სწორია, სკანდალს რომ აწყობს. თავს შეხედე ჯობია. Acaba şey mi yapsam? იქნებ კომიქსშიც დავამატოთ ასეთი პერსონაჟი. ასეთივე სექსუალური, Bana böyle bir karakter mi koysak? ასეთი ფორმებით, მოწიფული ქალი. Yuvarlak hatlı, hani böyle olgun bir kadın. Ya ben demedim demiyorum. მე ხომ ამას არ ვუარყოფ. განა ასე ვთქვი? არ ვიცი ეს რატომ თქვი. ეს სამუშაოსთვის თქვი. Olur diye dedim. Anlıyor musun ha? Ya senin için fesat ulan pislik. გარეთ წადიხარ. ყილულ. Ya tamam ya şaka კარგი, ვიხუმრე. Gel söyleyelim istersen. წამოდი დავილაპარაკოთ. თუ გინდა მე მართლა ეიულ, ეილულ, წამოდი, რატომ ბრაზდები? მე და უზაიმ უბრალოდ ვიჩხუბეთ. შევრიგდებით, ნუ მიბრაზდები. შენ ჯერ კიდევ ბავშვი ხარ მერთ. პატარა ბავშვი. მე შევცდი, როცა ვფიქრობდი, რომ გაიზრდებოდი. შენ კიდევ აქ იმისთვის მოხვედი, რომ შემამოწმო, არა? ეს არის დასრული ადამიანის საქციელი. რთულ მდგომარეობაში ჩამაგდე. ჰა, შეყვარებულის ყოლის დამალვა ნამდვილად რთულ მდგომარეობაში ჩაგდებას ნიშნავს, მაგრამ ნუ ნერვიულობ, მე გამოგიყვან ამ რთული სიტუაციიდან. მე ეს არ მithქვემს. გამიშვი მერთ. ეილულ. გაიწიე მერთ. ეილულ, მე ესე არ მithქვემს. ეილულ. ეილულ. Öyle bir şey demek istemedim ben. მე არ მინდოდა ამის თქმა. Eylül. Orkun Bey. ბატონო ორკუნ, თქვენი სტუმარი. რა ხდება? რა გინდა? თქვენ დამიძახეთ. სისულელეს ნუ ამბობ. რა საქმე უნდა გვქონდეს ჩვენ? თქვენმა მდივანმა დამირეკა. მეც გამიკვირდა. იდიოტო, მეტი არაფერი არ თქვა. ენა ჩაიგდე. Buraya buraya, pardon. აქეთ, აქეთ მაპატიეთ. ცოტა სიჩუმე იყო, მაგრამ ესეც საკმარისია. რას აკეთებ? მომეცი. სიზმარში ნახავ. Canım. საყვარელო. როგორ ხარ, პრინცესა? ნეტა აქ იყო. ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი. დღეს იმდენჯერ დავწყევლი ჩვენს შორის მანძილი. მიუხედავად ხშირი საუბრებისა, მაგრამ ამას ვერ ვხსნი, ისე მინდოდა. დღეს გვერდით მყოლოდი. რა უნდა ვქნათ კიდევ სამი დღე, იამან? Biz ne yapacağız üç gün daha Yaman? მანძილი ჩვენ ხელს ვერ შეგვიშლის, პრინცესა. შენ ოღონდ ინატრე და მე მაშინვე გვერდით გავჩდები. ჩემი გულისთვის ჩამოხვედი? კი. ოღონდ მარტო არ ჩამოვსულ ვარ. ბადოში. ისე მენატრებოდი. მე უფრო მეტად. Ben daha çok, ben daha çok. ძალიან მომენატრე. გახმოვანებულია აჭარა ნეთქომის მიერ..